დილა მშვიდობის ყველას მოგესალმებით. დღეს 13 თებერვალია. ვიწყებთ საქმიან დილას, მოვუწყებლობთ TV Pirveli-ზე. მე გიორგი ისაკაძე ვარ, ბიეჯის სახელით. მშვიდობიან, საქმიან და ბარაქიან დღეს გისურვებთ ყველას. საქართველოს ექს-პრემიერი ირაკლი ღარიბაშვილი უმსხვილესი ჩინური კონგლომერატის CFC Energy Company Limited-ის რეგიონალური პროექტების მართვის კომპანიის სამეთვალყურეო საბჭოს მრჩევლად დაინიშნა. ყოფილმა პრემიერმა საკუთარ Facebook გვერდზეც განაცხადა, რომ ჩინეთის უმსხვილესი კონგლომერატის CFC ენერგეტიკის, საფინანსო და სხვადასხვა ინდუსტრიების სფეროში აქტიურად მოღვაწეობს. კომპანიის ინტერესების სფეროს ასევე წარმოადგენს ფასიანი ქაღალდები, აქტივების მართვა და ტრანსსაზღვრო ტერმინალების მშენებლობა. 2017 წლის მონაცემებით კომპანია CFC Energy Company Limited ჩინეთის მერვე ყველაზე მსხვილ კომპანია დასახელდა, ხოლო Fortune 500-ის რეიტინგში კომპანია 222 ადგილს იკავებს. მე მაინც მინდა მეტი გითხრათ და გაგახსენოთ ჩინური CFC-ის შესახებ CEFC და სხვათა შორის მინდა ასევე გაგახსენოთ, რომ ყველაზე მსხვილი ნასყიდობა განახორციელა სწორედ ამ კომპანიამ სახელმწიფო ქონებისა საქართველოში. ეს არის ფოთის თავისუფალი ინდუსტრიული ზონის 75%-იანი წილი, რომელშიც 2017 წელს 24 მილიონზე მეტი ლარი არის გადახდილი. ასევე კეთდებოდა განცხადებები ქართულ-ჩინური ეგრეთ წოდებული საქართველოს აღმშენებლობის ნაციონალური ფონდის შექმნასთან დაკავშირებით და საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელი დავით საგანელიძე განმარტავდა, რომ 50 მილიონიანი საწესდებო კაპიტალის მქონე ფონდში კომპანია CEFC 26 მილიონი დოლარით შემოდის, ხოლო საპარტნიორო ფონდი შესაბამისად იქნებოდა 24 მილიონი დოლარი წარმოდგენილი. ასევე ვიცე-პრემიერი დიმიტრი ქუსიშვილი თავის დროზე საუბრობდა ჩინურ ბანკზე, რომელიც მილიარდიანი კაპიტალით უნდა დაფუძნებულიყო საქართველოში და აქაც CEFC-ზეა საუბარი. ახალი ბანკის განცხადებული კაპიტალი $1 მილიარდი, ხოლო შევსებული კაპიტალი 300 მილიონი დოლარი იქნება. ბანკის დამფუძნებლებში მოიაზრებოდნენ სწორედ CEFC China Energy Company Limited და ასევე კომპანია Eurasian Invest LLC. ძალიან მნიშვნელოვანია ასეთი ტიპის უმსხვილესმა გლობალურმა მოთამაშეებმა შეძლონ არა მხოლოდ დამკვიდრდნენ საქართველოში, არამედ სწრაფი და ინსტიტუციური გადაწყვეტილებები შექმნან და მიიღონ, რათა შეიქმნას კონკურენტული გარემო, რომელიც ძალიან ბევრ სფეროს სჭირდება საქართველოში, ძალიან ბევრს. და იმედია უმსხვილესი CFC-ის შემოსვლა საქართველოს ეკონომიკას ბევრი მიმართულებით დაეთყობა. აზიას არ ვეშვებით და თემატურად ვაგრძელებთ. ტოჩინოშინმა კიდევ ერთი ტურნირი მოიგო. ლევან გორგაძემ ტელეკომპანია Fuji TV-ის ერთდღიან ჩემპიონატზე გაიმარჯვა. ერთ-ერთი, ვინც მან დაამარცხა სხვათა შორის ყველაზე მაღალი რანგის სუმოისტი იოკოძუნა ჰაკუხო იყო. მთლიანობაში ტოჩინოშინმა 4 ბრძოლა ჩაატარა და უკლებლივ ყველაში გაიმარჯვა. ქართველი სუმოისტი ლევან გორგაძე იგივე ტოჩინოშინი რამდენიმე კვირის წინ იმპერატორის თასის გამარჯვებულიც გახდა. ჩატარებული 15 ბრძოლიდან ტოჩინოშინმა 14-ში გაიმარჯვა, რაც ბაშოზე საუკეთესო მაჩვენებელი იყო. სუმოს ისტორიაში მესამე შემთხვევაა, როდესაც ბაშოს გამარჯვებული ევროპელი ხდება. თსუ ბაშოს მოგების შემდეგ ეს ტოჩინოშინის პირველი გამარჯვებაა. წარმატებები ჩვენს მძიმე წონოსანს, რომელმაც განსაკუთრებული სიყვარული და სიყვარული მოგვიტანა სუმოსი და სიხარული კი წლის დასაწყისიდანვე ამ აღიარებით. აზიაში ტოჩინოშინზე წერენ ბლუმბერგი კი კვლავ ბიძინა ივანიშვილზე წერს. არ არის რთული მისახვედრი თუ რატომ. ყოფილი პრემიერის ქონება საერთაშორისო სააგენტომ შეაფასა და დაითვალა კიდევ რისი ყიდვა შეუძლია მას ამ ქონებით. ბიძინა ივანიშვილი და მისი კაპიტალით გავლენიანი ბლუმბერგის დაინტერესების მიზეზი გასულ კვირაში საფონდო ბირჟაზე დატრიალებული მძიმე დღეები გახდა, როცა რამდენიმე ინდექსის ვარდნის შემდეგ ფაქტობრივად მილიარდები უამრავი ასე ვთქვათ ინვესტორისა უბრალოდ ჰაერში აორთქლდა. 2018 წლის 9 თებერვლისთვის ბლუმბერგის ინფორმაციით ბიძინა ივანიშვილს 25 მილიონი ჰქონდა ამ პერიპეტიების გამო დაკარგული და აი რას წერს გამოცემა, რისი შეჯენა შეუძლია ექს-პრემიერს 5 მილიარდ 770 მილიონი დოლარი და ესე აფასებს ბლუმბერგი მის კაპიტალს და მის ქონებას.
ამ თანხით ბიძინა ივანიშვილს შეუძლია შეიძინოს 4 მილიარდ 390 მილიონი უნცია ოქრო და 89 მილიონ ბარელზე ნავთობზე მეტი. მისი ქონება მოკლედ უტოლდება შეერთებული შტატების მთლიანი შიდა პროდუქტის 31,000-ს და მსოფლიოს 500 ყველაზე მდიდარი ადამიანის ქონების 11,000-დია. შეერთებულ შტატებში ტოპ 200 აღმასრულებელი დირექტორისთვის მიცემული კომპენსაციის 91%-ს. ეს ყველაფერი მისი კაპიტალი 97,732-ჯერ აღემატება შეერთებული შტატების ოჯახის საშუალო შემოსავალს. შეერთებულ შტატების ასევე მთელი გაყიდული სახლების 359,1%-ია. კიდევ ერთი რაც დათვალა ბლუმბერგმა არის ის, რომ ბიძინა ივანიშვილის ქონება უტოლდება შეერთებული შტატების ტოპ 100 კოლეჯის შეწირულობის 1,46%-ს. გამოცემა ასევე წერს, რომ ივანიშვილის ქონება მომდინარეობს ასე ვთქვათ, იმ მონაგარიდან, რომელსაც ის აგროვებდა საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ პრივატიზებული აქტივების გაყიდვიდან, ანუ ნავაჭრიდან, 2013 წლის აგვისტოში Bloomberg News-ისთვის მიცემულ ინტერვიუში მან განაცხადა, რომ მისმა ინვესტიციებმა ცუდი შედეგი აჩვენა და მას პირადი დანახარჯები გაეზარდა. საინვესტიციო სტრატეგიაზე ივანიშვილის კომენტარების მიხედვით მისი შემოსავალი შეიცავს ჩვეულებრივი აქციების 27%, ფიქსირებული შემოსავლის 36%-ს და 20% შედგება ნაღდი ფულისგან, 12% ალტერნატიული ინვესტიციებისგან და საქონლით მატერიალიზებული არის დაახლოებით 5%. Bloomberg-ის წყაროს თქმით, მისი ხელოვნების ნიმუშების კერძო კოლექცია დაახლოებით არის $1 მილიარდად შეფასებული. აქვე Bloomberg-ი ბიძინა ივანიშვილის მოკლე ბიოგრაფიასაც სთავაზობს მკითხველს და პერიოდულად მაყურებელსაც კი. მე მივესალმები ანა ლაპიაშვილს, რომელიც უკვე შემოგვიერთდა დილიდან და შემეხიდება კონკრეტულად მე ამ პროლოგის წარდგენაში. ანა დილა მშვიდობის. მშვიდობის გიორგი, მივესალმები მაყურებელს. მოკლედ Bloomberg-მა ამ დღეებში ყურადღება არ მოგვაკლო და Robinhood-ის ინდექსშიც მოვხვდით. ამ ინდექსში დათვალეს რამდენი დღე ეყოფოდა ამა თუ იმ ქვეყნის უმდიდრესი ადამიანის ქონება ამავე სახელმწიფოს ხარჯებს, ანუ საქართველოს ხარჯებს. უმდიდრესი ადამიანი კი საქართველოში ბიძინა ივანიშვილია და მათივე დათვლით, რომლის ქონებაც $5.8 მილიარდ შეადგენს, სახელმწიფო ხარჯის გასტუმრებას 430 დღის განმავლობაში შეძლებდა. საქართველო ამ მაჩვენებლით მხოლოდ კვიპროსს ჩამორჩება, სადაც Bloomberg-ის გათვლით უმდიდრესი ადამიანის ჯონ ფრედრიქსენის ქონების კვიპროსის შენახვა 451 დღის განმავლობაში შესაძლებელია. ამ შემთხვევაში ქონების მოცულობა 10,4 მილიარდია. ორივე ქვეყანა რეიტინგის ბოლოს არის. ინდექსში კი აღნიშნულია, რომ საქართველოს საბიუჯეტო ხარჯი ყოველდღიურად 13,9 მილიონია. რეიტინგში სულ 49 სხვადასხვა ქვეყანაა მოხვედრილი და განსხვავებული პოლიტიკური რეჟიმით და ხარჯებით არიან ისინი შერჩეულები. მაგალითად, ჩინეთის უმდიდრესი ადამიანის ჯეკ-მას ქონება სახელმწიფო ხარჯების გასტუმრებას მხოლოდ 4 დღის განმავლობაში ეყოფოდა. ასევე მაჩვენებლები აქვთ დაახლოებით იგივე იაპონიასა და პოლონეთს, მოკლედ საქართველოს აქ ბევრად უკეთესი პოზიციით არის წარმოდგენილი, შეიძლება ითქვას. სანამ Bloomberg-ი ბიძინა ივანიშვილის ქონების გადათვლით არის დაკავებული თუ 1000 გვარი ინდექსაციით, ამასობაში ბიძინა ივანიშვილის ყოფილ ბანკირს 5 წლიანი თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს. ჟენევის სასამართლომ გადაწყვეტილება პარასკევს მიიღო კრედიტ სუისის ყოფილ ბანკირს ბრალად თაღლითობა და კლიენტების ხელმოწერების გაყალბება ედება. ბანკირმა ბიძინა ივანიშვილი $152 მილიონი აზარალა. აქედან 30 მილიონი ფრანკი კი მას პირად მოგებად დარჩა. კრედიტ სუისის ყოფილი ბანკირი პატრის ლესკადრონი აღიარებს, რომ ივანიშვილის ხელმოწერის გარდა რუსი ბიზნესმენის ვიტალი მალკინის ხელმოწერასაც აყალბებდა. ის წლების განმავლობაში კლიენტების $1,600 მილიონი ქონებას უწევდა მენეჯმენტს და მათ შორის იყო როგორც ბიძინა ივანიშვილის, ასევე იყო კიდევ სხვადასხვა უცხოელი ბიზნესმენების, მათ შორის რუსი ბიზნესმენების ქონების განკარგვაც. მოკლედ, მე მგონი საკმარისზე მეტია, რაც ვისაუბრეთ ბატონ ბიძინაზე და ის თუ საჭიროდ გათვლის Forbes-ი გაცილებით მეც მოყვება ერთადერთ ქართველ მილიარდერზე. საქართველოს კი რაც შეიძლება მეტ მილიარდერს თუ არა მილიონერს მაინც უსურვებ. სხვა გზა უბრალოდ არც გვაქვს, მხოლოდ წინ და ჩაუხრელად გამდიდრებისკენ, რასაც ყველას
უკლებლივ გისურვებთ. კიდევ ერთი ამბავი საყვალეედან არის ის, რომ მარშა გელოვანისა და სარაჯიშვილის კვეთაზე ესტაკადის მშენებლობით რუსული კომპანია ნიკარემსტორი ინტერესდება. აღნიშნული კომპანია ერთადერთია, რომელმაც თბილისის მერიის მიერ გამოცხადებულ ტენდერში საკუთარი წინადადება წარადგინა. კომპანია ესტაკადის მშენებლობას მერიას 4 მილიონ ლარად სთავაზობს, რაც 300,000 ლარით ნაკლებია, ვიდრე მუნიციპალიტეტის მიერ გამოცხადებულ პირობებში გახლდათ მითითებული. ნიკარემსტროის ფილიალი საქართველოში 2016 წელს გახლავთ რეგისტრირებული, სათავო ოფისი კი რუსეთში მდებარეობს. კომპანიას რეესტრის მონაცემებით რუსეთის ფედერაციის მოქალაქე მალხაზ ლომსაძე ხელმძღვანელობს. აღსანიშნავია, რომ კომპანია ნიკარემსტროის საქართველოს ფილიალი და მისი დირექტორი გასული წლის ზაფხულში სისხლის სამართლის ერთ-ერთ საქმეში ფიგურირებდნენ. კერძოდ, თიანეთის მუნიციპალიტეტის რამდენიმე თანამშრომელთან ერთად ნიკარემსტროის დირექტორიც დააკავეს. საქმე ეხებოდა მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე საბავშვო ბაღების სარეაბილიტაციო სამუშაოებს. გამოძიების ინფორმაციით სამუშაოები არასრულყოფილად შესრულდა, მაგრამ მიუხედავად ამისა მუნიციპალიტეტმა კომპანიას თანხა სრულად ჩაურიცხა. საქმე სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების და სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენებით თაღლითობაში დახმარებისა და წინასწარი შეთანხმებით ჯგუფის მიერ დიდი ოდენობით თაღლითობის ფაქტზე აღიძრა. ამ ამბავზე კახაკალაძემ გუშინ კომენტარიც გააკეთა და თქვა, რომ არ არის პრობლემა თუ რუსული კომპანიის წარმომადგენლობა იღებს ტენდერში მონაწილეობას. არც ის არის პრობლემა თუ რუსული კომპანიის წარმომადგენლობა იღებს მონაწილეობას ტენდერში და ის ამასთან დაკავშირებით პრობლემას საერთოდ ვერ ხედავს. კომპანიებს შეუძლიათ ჩამოგზავნեն საქართველოში, განახორციელონ ინვესტიცია, დაასაქმონ ხალხი და ამას მხოლოდ მივესალმებით, განაცხადა თბილისის მერმა. რაც შეეხება ოპოზიციის თხოვნას დედაქალაქის მერისადმი, რომ კარგად შეისწავლონ ამ კომპანიის საქმიანობა და ისე მიიღონ გადაწყვეტილება, თბილისის მერი პასუხობს, რომ ძალიან უდაიტვირთება ოპოზიცია. მინდა მათ ვთხოვო, რომ ძალიან არ გადაიღალონ, ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ყველა ტენდერი, რომელიც ჩატარდება, იყოს გამჭვირვალე და არანაირი პრობლემა ამ მიმართულებით არ გაჩნდეს. ნუ ინერვიულებენ, აი ესეთი თხოვნა მექნებაო, გადასცა ოპოზიციას კახაკალაძე. გიორგი, კარგი ამბებიც გვაქვს მერიდან, სხვათა შორის ამ კომენტარის პარალელურად კახაკალაძემ გუშინ სწორედ სიახლეზე ისაუბრა. ელექტრონული პორტალის შენი იდეა ქალაქის მერს პრეზენტაცია გაიმართა და მანვე განმარტა, რომ ელექტრონული პორტალი ახალი იდეების სისტემატიზაციას საჯაროებას და მიზნობრივ ადრესაციას ისახავს მიზნად, რომელიც განხილვისა და შესაბამისი ხმების მიღების შემდეგ განსახილვად უკვე მუნიციპალიტეტის მერიას გადაეცემა და მოდით ვნახოთ ის შეთავაზება, რომელიც თავად თბილისის მერიამ მოამზადა მოქალაქეებისათვის. თუ გაქვთ იდეა და იცით რა სჭირდება თბილისს, ყავთ თანამოაზრეები, რომლებიც იზიარებენ თქვენს იდეას, მაშინ თქვენ უკვე გაქვთ შესაძლებლობა მიმართოთ ქალაქის მერს და გადადგათ პირველი ნაბიჯი იდეის განსახორციელებლად. ამისათვის ესტუმრეთ ვებგვერდს idea@tbilisi.gov.g. შეავსეთ რამდენიმე მარტივი ველი. გააგზავნეთ და დაიწყეთ ხმის მიცემის პროცესი. გააზიარეთ თქვენი იდეა სოციალურ ქსელებსა და სხვა საკომუნიკაციო საშუალებებში. აცნობეთ ხალხს თქვენი მოსაზრების შესახებ. ხმების აუცილებელი რაოდენობის მოგროვების შემდეგ ქალაქის ადმინისტრაცია იმსჯელებს იდეის განხორციელების შესაძლებლობაზე და მოწონების შემთხვევაში უზრუნველყოფს მის შესრულებას. ჩაერთე ქალაქის განვითარებაში. მიმართე იდეით მერს. თბილისის მერის განცხადებით ელექტრონული პორტალის ამოქმედების მიზანი ქალაქის განვითარებაში მეტი მოქალაქის ჩართულობა და ერთობლივი პროექტების განხორციელება. მე მგონი საინტერესო უნდა იყოს, რა შედეგით შეიძლება ეს ყველაფერი გაგრძელდეს და მით უმეტეს რა იდეებით შეიძლება მოქალაქეებმა მიმართოთ თბილისის მერიას, ეს განსაკუთრებით საინტერესოა. ხოლმე შემიძლია დაგიდასტურო, რომ იდეა ნამდვილად არ არის ცუდი, შესრულებასაც დავაკვირდებით და ვნახოთ რა იქნება, რამდენად გამართულად შეძლებს ეს მიდგომა მუშაობას, ვადებშიც როგორც გაიწერება, მე რა იქნება ჩვენს მოხდეთ რეიტინგში, რომელიც იმ ქვეყნებით არის შედგენილი, სადაც ყველაზე სწრაფად მუშაობენ. აი მსოფლიოში ყველაზე სწრაფად თუიცად მუშაობენ. პერუში, სადაც კონკრეტული დავალების 64% შესრულებას ერთ კვირას ანდომებენ და მის დასრულებას კი 10 დღეზე ცოტა მეტს. ყველაზე ნელა არაბეთის გაერთიანებულ სამეფოში მუშაობენ, სადაც დავალების შესრულებას
23 დღეზე მეტი სჭირდება. Price economics კვლევის მიხედვით კონკრეტული დავალების შესასრულებლად საჭირო დღეების რაოდენობა სხვადასხვა ქვეყნებში როგორც გამოიყურება, ეხლა ნახავთ აი ამ ცხრილზე, რომელსაც სრულად შემოთავაზებთ ჩვენი საეთერო. აღსანიშნავია, რომ გერმანიასა და დანიაში სამუშაო საათები ყველაზე მოკლეა, რაც შესაძლოა ასევე გავლენას ახდენს რეიტინგში მათ პოზიციებზე. რაც შეეხება ერთ კვირაში შესრულებული სამუშაოს მოცულობას, ამ შემთხვევაშიც მსოფლიოში პირველ ადგილზე პერუა, სადაც ერთ კვირაში სრული სამუშაოს 64% სრულდება, მას მოსდევს ინდონეზია და ჩინეთი. ერთ კვირაში ყველაზე ნაკლებ სამუშაოს, როგორც მოგახსენეთ, არაბეთის გაერთიანებულ სამეფოში ასრულებენ და ის 33%-ს შეადგენს. ასევე მას მოსდევს დანია, ბრაზილია, შესაბამისად 42 და 51%-ით. რომელიც ძალიან საინტერესო იქნება, მათ შორის საქართველოს მასშტაბით, რეგიონების მიხედვით და ქალაქების მიხედვით ასევე ასეთი სტატისტიკური მონაცემების შედგენა, თუმცა სამუშაოს ტემპებთან ერთად ანაზღაურებაც მნიშვნელოვანი საკითხია და ჯერჯერობით რეგიონების მიხედვით სწორედ ეს შემიძლია შემოგთავაზოთ. საქართველოში დაქირავებით დასაქმებულთა საშუალო თვიური ხელფასი ბოლო 10 წელიწადში 570 ლარზე მეტით განისაზღვრა და 2016 წლის ბოლოს 940 ლარი შეადგინა. ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი სექტორი ტრადიციულად საფინანსო სფეროა და ყველაზე დაბალ ანაზღაურებადი განათლების სფერო. საშუალო ანაზღაურება კი განსხვავდება რეგიონების მიხედვითაც. ეს სტატისტიკის სამსახურის აღწერის შედეგებით, თუ კი 2015 წელს თბილისში საშუალო ანაზღაურება 1006 ლარს შეადგენდა, რაჭა-ლეჩხუმსა და ქვემო სვანეთში ამავე პერიოდში მხოლოდ 414 ლარი იყო განსაზღვრული. ეს პირველი და ბოლო ქალაქებია, პრინციპში ბოლო რეგიონებია, რომელთაც შეგვიძლია რომ ამ სტატისტიკას თავი მოუყაროთ, თუმცა შუაში თანმიმდევრულად ლაგდება სხვა დანარჩენი კუთხეები ქვეყნისა. ეს არ არის ყველაფერი. წინ ძალიან ბევრი საინტერესო ამბავი გველის კიდევ. 13 თებერვლის დილას საქმიანად იწყებენ გიორგი შარვაშიძე, გიორგი ნონიკაშვილი, ფულვიო ბერტა, გოგა მელიქიძე, კახა გიორგაძე, თათია ჩაფეჩაძის სტუმარი მარინა დარახვალიძე და მაია სიდამონიძის რუბრიკა ტატო ლილუაშვილთან ერთად. დილა საქმიანია TV პირველზე. ავსტრია ბაქო-თბილისი ყარსის მაგისტრალისთვის პირველ სატვირთო მატარებელს ამზადებს. ქობულეთის ფიჭვნარში კომპანია კრისტალ ბილდინგის მიერ სასტუმროს მშენებლობის დაწყებას ადგილობრივების ნაწილი აპროტესტებს. ხილიანის მწარმოებელი ქართული ლიმონადის ქონება აუქციონზე უკვე ნახევარ ფასად იყიდება. საქართველოს ეკონომიკის მინისტრი დიმიტრი ქუმსიშვილი კომპანია ბადაგონის საქმეზე მის მიმართ გაკეთებულ განცხადებას უსაფუძვლოს უწოდებს, როგორც ქუმსიშვილმა ჟურნალისტებს განუცხადა, ასევე აბსურდულია ამ საქმეზე მთავრობის მიმართ გაკეთებული განცხადებებით. შეგახსენებთ, დიმიტრი ქუმსიშვილი ბადაგონის დირექტორის გიორგი სალაყაიას ადვოკატის ზაზა ხატიაშვილის განცხადებას გამოეხმაურა იმის შესახებ, რომ კომპანიაში საგამოძიებო სამსახურის შესვლა კონკრეტული პირების ინტერესში შედის, რომელთაც ხელს მთავრობა უწყობს. ჩემს მიმართ გამოთქმული ფრაზები არის აბსურდული და არასერიოზული. ფრაზის შინაარსი მდგომარეობს იმაში, რომ იმ პერიოდში, როდესაც მე გახდით ფინანსთა მინისტრი, ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურში შევიდა განცხადება. რა თქმა უნდა, ეს არის აბსოლუტურად არასერიოზული. ჩვენ ვართ მთავრობა, რომელმაც ამ ქვეყანაში საკუთრების უფლებას დაუბრუნა ფასი და ჩვენ ვართ მთავრობა, რომელმაც ბიზნესს მისცა თავისუფლება. ხოლო რაც ეხება უკვე თვითონ დისკრიმინაციის მცდელობას და შანტაჟს, მე ვარ აბსოლუტურად დარწმუნებული, რომ საგამოძიებო უწყებებს სიმართლის დადგენის მიმართულებით ესეთი ქმედებები ხელს ვერ შეუშლის. ამასობაში კი ბიზნესმენი დავით ბეჟუაშვილი ბადაგონის გენერალურ დირექტორს გიორგი სალაყაიას პატივის, ღირსებისა და საქმიანი რეპუტაციის შელახვისთვის სასამართლოში უჩივის. სარჩელი თბილისის საქალაქო სასამართლოში უკვე შეტანილია. ბიზნესმენის ადვოკატი ზვიად კორძაძე კიდევ ერთხელ აცხადებს, რომ ინფორმაცია თითქოს დავით ბეჟუაშვილს კავშირი აქვს ბადაგონთან დაკავშირებულ მოვლენებთან მიმართებაში სიმართლეს არ შეესაბამება. და ვინ თუ არა ანა ლაპიაშვილი გააგრძელებს დანარჩენ
ინფორმაციების მოწოდებას ფაქტიურად უწყვეტ რეჟიმში და დღეს ძალიან ბევრი სიახლე გელოდებათ კიდევ უახლოესი 2 საათნახევრის განმავლობაში. ანა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით დილამშვიდობის და მერანაირად საკმაოდ საინტერესო კოლაჟი გაგზავნეთ. საინტერესო კოლაჟი იქნება და არც ნილონ გურაშვილი მოგვაკლდება დღეს ძალიან საინტერესო ამბებით და საკმაოდ ხიარული ინფორმაციები აქვს, თუმცა ნამდვილად მნიშვნელოვანი და საინტერესო. ასეთი მაგალითები ვფიქრობ, რომ მაყურებელსაც დაინტერესებს. წინ ბიზნესი ახლები გლოვდება რამდენიმე წამში ვართ ეთერში. ავსტრია ბაქო-თბილისი ყარსის მაგისტრალისთვის პირველ სატვირთო მატარებელს ამზადებს. ამის შესახებ ჟურნალისტებს აზერბაიჯანის რკინიგზის თავმჯდომარემ განუცხადა და აღნიშნა, რომ დღეისთვის ახლად გახსნილი რკინიგზის გავლით უკვე 500 კონტეინერზე მეტია გადაზიდული. აზერბაიჯანის რკინიგზის თავმჯდომარე ამბობს, რომ ბაქო-თბილისი ყარსის რკინიგზის გამოყენებით ბევრი ქვეყანაა დაინტერესებული. ბაქო-თბილისი ყარსის რკინიგზის თურქეთში ტვირთების გადასაზიდად ჩინეთის მხრიდან დიდი დაინტერესებაა. ასევე დაინტერესება გამოთქვეს ცენტრალური აზიის ქვეყნებმა და რუსეთმა, რომელსაც თურქეთისათვის ხის მასალის და მეტალის მიწოდება და თურქეთიდან სასურსათო პროდუქტების რუსეთში შეტანა სურს, ამბობს ის. მისივე თქმით, აპრილის პირველ კვირას ავსტრიიდან ბაქო-თბილისი ყარსის რკინიგზის გავლით ტვირთი ყაზახეთში გაიგზავნება, რაც ამ მარშრუტის გამოყენებით პირველი ევროპული ტვირთი იქნება. ბაქო-თბილისი ყარსს არაერთი უპირატესობა აქვს, ის ამცირებს ტრანსპორტირების ხარჯებს და ტვირთის გადაზიდვის დროს, ამბობს აზერბაიჯანელი მაღალჩინოსანი. საქართველოს ფოსტას მსოფლიოს საფოსტო კავშირის საფოსტო ტექნოლოგიების ცენტრის ექსპერტი სტუმრობდა. ფოსტის ინფორმაციითვე უცხოელმა ექსპერტმა დადებითი შეფასება მისცა საბაჟო ელექტრონული წინასწარი დეკლარაციების პროგრამის მიმდინარეობას. საქართველოს ფოსტა მსოფლიოს საფოსტო კავშირის პროექტის Securexis ფარგლებში ჩართულია საბაჟო ელექტრონული წინასწარი დეკლარირების პროგრამაში, რომლის მიზანიც არის მომხმარებლებისათვის საბაჟო პროცედურის გამარტივება, გზავნილების, განვლადობის და ჩაბარების პროცესის დაჩქარება. ქოფულეთის ფიჭვნარში კომპანია კრისტალ ბილდინგის მიერ სასტუმროს მშენებლობის დაწყებას ადგილობრივების ნაწილი აპროტესტებს. კომპანიამ ნაყიდი ტერიტორიის მიმდებარედ მიწის ნაკვეთით შემოღობა, რაც ადგილობრივებისათვის პრობლემატური აღმოჩნდა. მოსახლეობის ნაწილი ფიქრობს, რომ სასტუმრო სანაპიროზე გადასასვლელ ტერიტორიას გადაკეტავს, რაც ადგილობრივებსა და ტურისტებს დისკომფორტს შეუქმნის. კომპანიამ დარჩენილ პარკის ნაწილზეც განაცხადა პრეტენზია და ის ნაწილით შემოღობა, ზღვისპირა ქალაქი კი პარკით და ბულვარით ფასობს. ჩვენ აღარც პარკი დაგვრჩება და აღარც ზღვაზე გასასვლელი აღნიშნავენ ადგილობრივები. გამოდის მხოლოდ იმ ადამიანებს უზრუნავთ, ვინც სასტუმროში უნდა დაისვენოს. ჩვენთან ჩამოსულმა დამსვენებელმა კი 300 კილომეტრი უნდა გაიაროს, რომ ზღვაში ჩავიდეს. ხელისუფლება ჩვენს უფლებებს არღვევს, ამბობენ იქ მცხოვრებლები და აღნიშნავენ, რომ წარმოუდგენელია ყველაფერი შემოიღოს და აქ მცხოვრებ ადამიანებს პარკში ყოფნის უფლება არ მიეცეს. ბათუმელები ციტირებს ქობულეთის მცხოვრების ამ მოსაზრებას. აი პრესი კი აღნიშნავს, რომ კრისტალ ჰოლდინგში განმარტავენ, რომ ღობეს სასტუმროს მიმდებარე ტერიტორიის ინფრასტრუქტურის მოწესრიგების მიზნით კეთდება და ამ ტერიტორიის მითვისებას ისინი არ გეგმავენ. კრისტალ ბილდინგმა 200 ნომრიანი სასტუმროს მშენებლობაში 200 მილიონი ლარის ინვესტიციის ჩადება დაანონსა. ბანკი ქართულს წინაშე არსებული დავალიანების დასაფარად ლიმონათი ხილიანის მწარმოებელი ქართული ლიმონათის ქონება აუქციონზე ნახევარ ფასად იყიდება. სარეალიზაციოდ წარმოდგენილია ნატახტარში მდებარე მიწის ნაკვეთი, რომელიც 19850 კვადრატულ მეტრზე მდებარეობს და ფაქტობრივად გაერთიანებული არასასოფლო დანიშნულების მიწის ნაკვეთი ფართით უკვე 150 კვადრატული მეტრის ნაწილით შენობები, საწარმოო ხაზები და ავტომობილებია ერთიანად. ნატახტარში მდებარე საწარმოს ფასი 10.826.628 ლარიდან 5.418.314 ლარამდეა შემცირებული. ბიჯი 500 ლარიანია. აუქციონი კი 14 თებერვალს 12 საათზე უნდა დასრულდეს. წინ აუქციონზე გამოტანილ ლიმონათი ხილიანის საწარმოს მყიდველი არ გამოუჩნდა. აუქციონი შემდეგად არ გამოცხადდა უკვე შემდგარად. საწარმო უცხოეთში მოღვაწე ქართველი ბიზნესმენების მიერ პროგრამის აწარმოე საქართველოში ხელშეწყობით არის შექმნილი და 10 მილიონ ლარამდე ინვესტიცია მასში განხორციელებული. ამ დროისათვის კი 100-მდე ადგილობრივია დასაქმებული.
საწარმო, რომელიც დღეს გავხსენეთ, რეალურად არის ერთ-ერთი საუკეთესო მაგალითი თუ როგორ მუშაობს პროექტი აწარმოე საქართველოში და რამდენად კარგი შედეგების მიღწევა შეიძლება ამ მიმართულებით. ეს განცხადება გუშინ პირველმა ვიცე-პრემიერმა კომპანია ლიდერ ფუდის ხორცს პროდუქტების ახალი საწარმოს გახსნის ღონისძიებაზე გააკეთა. საწარმო სააგენტო საწარმოე საქართველოში სახელმწიფო პროგრამის მხარდაჭერით არის ამოქმედებული. ცეცხლის ოდენობა კი, რომლის პროცენტის თანადაფინანსებაც ხდება 9 მილიონ ლარზე მეტია. სულ პროექტში 22 მილიონი ჩაიდო, საწარმო 5600 კვადრატულ მეტრზე მეტ ფარციკავებზე აღჭურვილია უახლესი ტექნოლოგიებით. კომპანია გაზრდილი საწარმო შესაძლებლობებიდან გამომდინარე გეგმავს, რომ გაზარდოს ასევე ადგილობრივი ქართული ხორცის წილი წარმოებაში, რაც ფერმერების საქმიანობის განვითარებისთვისაც მნიშვნელოვანი იქნება. ვების პროდუქტების ერთ-ერთი უმსხვილესი მწარმოებელი კომპანია ნიკორა 2017 წელს კონსოლიდირებული გაყიდვების 31.6%-ის ზრდასთან დაკავშირებით ავრცელებს ინფორმაციას. მენეჯმენტის მონაცემებით გასული წლის განმავლობაში რეალიზაციიდან მიღებული შემოსავალი დღეს გარეშე 355 მილიონ ლარს აღემატება, 85.5 მილიონით მეტია დაახლოებით, ვიდრე ეს 2016 წელს იყო. ზრდა მთლიან აქტივებშიც, რაც დაახლოებით 185.5 მილიონი ლარით გამოიხატება, ნაცვლად 2016 წელს არსებული 160 მილიონი ლარისა. 2017 წელს კი კომპანიის კონტრიბუციამ სახელმწიფო ბიუჯეტში თითქმის 35 მილიონი შეადგინა. ნიკორას ჯამში 211 სავაჭრო ობიექტი აქვს და ჰოლდინგში 4234 ადამიანია დასაქმებული. ლონგურაშვილის დროც მოვიდა. ყველას გვსმენია ალბათ ისტორიები, რომ თანხის სანაცვლოდ მეპატრონეებს ხშირად დაუთმიათ სახლები და ადგილი დიდი მშენებლობისთვის ან სულაც ახალი ტერიტორიის მსურველებისთვის. თუმცა არსებობენ ადამიანები, რომლებიც საკუთარი სახლების დათმობას არავისთვის აპირებენ და სულაც არ აინტერესებთ რა ხდება მათ გარშემო. აი ასეთი ისტორიები მოიწია ნინი ლონგურაშვილმა, ნინი დილამშვიდობის ანა. პირველ რიგში სანამ თემაზე გადავალ, შენ თუ დათმობდი შენი გავთარათის ხრუშოკას $2 მილიონ. ჩემს ესაც დავთმობდი და შენ სახელს მივაყოლებდი ნინი 2 მილიონად. ალბათ მეც დავთმობდი. თუმცა ეს კითხვა მაყურებლისთვისაც მაქვს, მაგრამ ჩათვალეთ რომ რიტორიკულია. ბევრი ადამიანი გეგულებათ ალბათ, რომელიც სახლის $2 მილიონ გაყიდვაზე ამბობს უარს. გაითვალისწინეთ, რომ ამ სახლის საბაზრო ღირებულება 10ჯერ, 20ჯერ და ზოგ შემთხვევაში 30ჯერაც ნაკლებია. ხომ გითხარით, კითხვა რიტორიკული იყო, მეთქი აღმოჩნდა რომ არსებობენ ასეთებიც და თან არგუმენტად სახლის მამაპაპისეულ ისტორიას ასახელებენ. ასეთი აღმოჩნდა მაგალითად ისმაილ ბერმუდესი, რომელმაც სახლის გაყიდვაზეც უარი თქვა და $2 მილიონ. მართალია ის მაიამის ერთ-ერთ პრესტიჟულ უბანში დარჩა, თუმცა იმდენად მაღალსართულიანი შენობების გარემოცვაში, რომ მის სახლს მეპატრონის გარდა სამწუხაროდ ვერავინ ვეღარ ამჩნევს. ასეთი ჯიუტი მეპატრონე ჩინეთსაც ყავს იმის გამო, რომ რამდენიმე მეპატრონემ უარი განაცხადა კორპუსიდან გადასვლაზე არასაკმარისი კომპენსაციის გამო, თუმცა ეს კომპენსაცია ალბათ $2 მილიონზე მეტია. მთავრობა იძულებული გახდა უზარმაზარი ესტაკა და შენობის გარშემო აეშენებინა და ერთი წამით წარმოვიდგინოთ იგივე ანალოგიური სიტუაცია გაგარინის მოედანზე. ეს ოსტინ სპრინგსის სახლია, ამერიკელი უჯიუტესი მეპატრონე, რომელსაც $3 მილიონი შეთავაზეს, მან უარი თქვა კომპენსაციაზე და მას შემდეგ, რაც მისი მყუდრო და პატარა სახლის გარშემო უდიდესი საოფისე ფართები მოეწყო, ოსტინმა გადაწყვიტა ბიზნესი დაეწყო და პიცერიის გახსნა დაისახა მიზნად. ბიზნესმა არ გაამართლა და ჯიუტი ოსტინი იძულებული გახდა ბინა გაეყიდა. ორსართულიანი სახლის ღირებულებამ $750,000 შეადგინა. შედეგად ოსტინმა $2 მილიონზე მეტი იზარალა. ტოკიოსთან ახლოს მდებარე აეროპორტის ხელმძღვანელობასა და იაპონელ ფერმერებს შორის დრამატული წინააღმდეგობა. აეროპორტი ტერიტორიას ვერ აფართოებს, რადგან იქ, სადაც თვითმფრინავების ხდებიან, ჯიუტი ფერმერის სახლი 100 მეტრის მოშორებით არის. იმას, რომ თავი დავანებოთ, თვითმფრინავის ასაფრენზოლზე საცხოვრებელი სახლი დგას, მეპატრონის იქვე ფერმაც კი აქვს გაშენებული. შემდეგი ჩვენი რეჟისორი გამოაჩენს, ეს არის ჩემი ფავორიტი სახლი. სახლი გზაზე დავარქვი ასე ამ სახლს, ეს არის ჩინეთში და მისმა ხელისუფლებამ გზის დაგება გადაწყვიტა, თუმცა სახლში მცხოვრებმა ხანში შესულმა წყვილმა უარი თქვა ბინის დატოვებაზე და ერთ მშვენიერ დილასაც აღმოჩნდა, რომ ისინი შუა გზაზე ცხოვრობენ. ფაქტობრივად მაგისტრალზეც კი არის.
შემდეგ არის სიეტლელი ედით მიესტეფი, ამერიკის შეერთებული შტატების ნამდვილი ეროვნულ გმირად იქცა და მის 100 წლოვან სახლს ტურისტები დღესაც საჰაერო ბუშტებით რთავენ. თითქმის ყოველ წელს იყო შეთავაზება ბენის დატოვებაზე, თუმცა უშედეგოდ. 2006 წელს მეპატრონის უკვე 2 მილიონზე მეტი დოლარი შეთავაზეს, თუმცა თანხამ პრობლემა დეველოპერებს მაინც ვერ გადაუჭრა. სხვათა შორის, ეს ამბავი ინსპირაცია გახდა ფილმის ზემოთ, რომლის მთავარი გმირიც ანალოგიური პრობლემის წინაშე დგას. ასეთ შეთავაზებას ალბათ დავალდებოდა დიდი სიამოვნებით, მაგრამ არ მგონია რომ თლად 2 მილიონი გახდეს საჭირო იმისათვის, რომ მთელი корпуსი სადაც ამჟამად ცხოვრობს გასახლებელი იყოს. ნახოთ, საინტერესო ამბავია, თუმცა საქართველოში მოქმედებს კანონი, რომელიც ექსპროპრიაციის პრინციპში საჭიროების შემთხვევაში კონკრეტული ტერიტორიის კონკრეტული თანხის აფასურად დათმობას ითვალისწინებს და აქედან გამომდინარე, შესაბამისად ესეთი საკითხები მე მგონი თლად ქართულ რეალობასთან კავშირში ვერ იქნებოდა. მაგრამ რამდენი გამოდის 2 მილიონი, ეს შეგვიძლია ძალიან მარტივად დავითვალოთ დოლარი ლარში. გიორგი გაგვაცნობს საავტო მიმოხილვას. თან როგორ იწვალა ამ ინფორმაციის მოძიებაზე ნინო გურაშვილმა ძალიან გული მწყდება რა. სულ ექსპროპრიებულში მენახოს და ანაზღაურებულში ნებისმიერ დროს მისი ქონება მაქსიმალური ინდექსაციით წარმატებას უსურვებ მას. სამუშაო კვირა ლარმაკი დოლართან გამყარებით დაიწყო დიახაც 2 ლარი და 54 თეთრზეა ლარი დოლართან მიმართებაში, სხვათა შორის გუშინ ვაკვირდებოდი ასე ვთქვათ კარექციას ვალუტისას და 2.52, 2.53 იყო სტაბილურად გადამცვლელ პუნქტებში ლარი დოლარის წვილი. ევროს ღირებულება კი 3 ლარია. სხვათა შორის გამყარდა მცირედით, მაგრამ თურქული ლირაც 64 თეთრზე არის ჩამოსული. აი ფუნტი კი შედარებით გაუფასურებულია და 3 ლარი და 38 თეთრი ღირს. ეროვნული ვალუტა თავს კარგად ცნობს, პერიოდულად ანცობს და ამას უნდა შევეგუოთ. ეროვნულმა ბანკმა ამასობაში კომუნიკაციების მორიგი გაუმჯობესების ნაკადი გამოუშვა, დეტალურად აღწერილი ფინანსური და მაკროეკონომიკური ინდიკატორების ტენდენციების შესახებ ანალიტიკური ცხრილები და დიაგრამები გამოაქვეყნა, სადაც საფინანსო სექტორს და მიმდინარე მაკროეკონომიკურ მიმოხილვას ასაჯაროებს. ამასობაში კი საინვესტიციო ჯგუფი BGO ფუნქციონირებას უკვე 2 დამოუკიდებელი კომპანიის სახით გააგრძელებს. ერთი კომპანია საბანკო, ანუ საბანკო მიმართულება საუბარია Bank of Georgia Group-ზე, ხოლო მეორე საინვესტიციო ბიზნესის მიმართულებით იმუშავებს და აქ საუბარია საქართველოს კაპიტალ Georgia Capital იმუშავებს. ეს პროცესი 2018 წლის პირველ ნახევარში დასრულდება და პროცესის დასრულების შემდეგ დამოუკიდებლად ორივე კომპანიის აქციები განთავსდება ლონდონის საფონდო ბირჟაზე და შესაბამისად ლონდონის საფონდო ბირჟაზე BGO ჯგუფიდან უკვე 3 კომპანია იქნება წარმოდგენილი. BGO-ს დირექტორთა საბჭოს მიაჩნია, რომ 2 დამოუკიდებელი კომპანიის სახით ჩამოყალიბება ბიზნესს დამატებით შესაძლებლობას მისცემს მეტი მოქნილობით მართონ საკუთარი რესურსები და ასევე ცხადია მისდიონ საკუთარ სტრატეგიას. დირექტორთა საბჭოს გადაწყვეტილებით საქართველოს კაპიტალის წილი ბანკის ჯგუფში პროცესის დასრულების შემდეგ 19.9% იქნება ნაცვლად 2017 წლის ივლისში გამოცხადებული 9.9%-ისა. ამასთანავე ბანკის დამოუკიდებლობის უზრუნველსაყოფად საქართველოს კაპიტალს შეეზღუდება ხმის მიცემის უფლება და საქართველოს ბანკის ჯგუფის დანარჩენი აქციონერები განსაზღვრავენ თუ როგორ მისცეს საქართველოს კაპიტალმა ხმა აქციონერთა კრებაზე. საქართველოს კაპიტალი ხმის უფლებას დაიბრუნებს საქართველოს ბანკში მისი წილის 9.9%-მდე შემცირების შემდეგ, ანუ ეს მომავალში მოხდება. ორივე კომპანიას კი საქართველოს კაპიტალს და საქართველოს ბანკის ჯგუფს ეყოლებათ დამოუკიდებელი სამეთვალყურეო საბჭოები და დირექტორთა საბჭოები. საქართველოს კაპიტალი მოიცავს 57%-იან წილს საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფში, 100%-იან წილს კომპანია Georgian Global Utility-ში, 100%-იან წილს კომპანია M კვადრატი უძრავი ქონება, 76% წილს თელიანი ველი, 100% სადაზღვაო კომპანია ალდაგი და 19
მთელი 19% საქართველოს ბანკის ჯგუფში. ეს წილი საქართველოს ბანკში იქნება საინვესტიციო და საბანკო ბიზნესის გაყოფის დასრულების შემდეგ შემცირებული, როგორც გითხარით. ასეა, BGO-ს დირექტორთა საბჭოს გადაწყვეტილება საქართველოს კაპიტალის წილი საქართველოს ბანკის ჯგუფში პროცესის დასრულების შემდეგ იყოს 19.9% ისეთ ფაქტორებს ეფუძნება და იხსნება, როგორიც არის, რომ კიდევ მეტად გაიზარდოს საინვესტიციო კომპანიის მოსალოდნელი საბაზრო კაპიტალიზაცია. მათ შორის მხარი დაუჭიროს თსუ-ს 250 უმსხვილეს კომპანიებს შორის განთავსების შესაძლებლობას და საფონდო ბირჟაზე ლიკვიდობის მაღალ მაჩვენებელს. ესე განმარტავენ ამას BGO გრუპში. კარგი, მოვისმინოთ ამინდის პროგნოზი და შემდეგ ისევ დაგიბრუნდებით. მანამდე დატკბით ანათი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ეს წვიმიანი დღე იქნება თითქმის მთელი საქართველოს მასშტაბით და უფრო კონკრეტულად გარემოს ეროვნული სააგენტო გატყობინებს, რომ ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასებისა და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი და ნოტიო ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. უმეტეს რაიონში იწვიმებს, დასავლეთ საქართველოს მაღალმთაში და აღმოსავლეთ საქართველოს მთიან და მაღალმთიან რაიონებში კი მოთოს. უკაცრავად იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი, სოხუმში 9 გრადუსი იქნება და წვიმა, ბათუმში 10 გრადუსი და აქაც იწვიმებს, ისევ როგორც ქობულეთში. ყოველთაშორის ფოთშიც წვიმა და 10 გრადუსია ნავარაუდევი. ქუთაისში 11 გრადუსი იქნება და იწვიმებს, ზუგდიდში წვიმასთან ერთად 10 გრადუსი ვარაუდობა, ნოზურგეთში კი 11 გრადუსი დაფიქსირდება და აქაც იწვიმებს. ონში იწვიმებს და 4 გრადუსი იქნება, გორში 10 გრადუსი, ცხინვალში 9 გრადუსი და მარნეულში 10 გრადუსი. ყველა შემთხვევაში წვიმაა ნავარაუდევი. რუსთავში 11 გრადუსი იქნება, ახალციხეში 5 და ამ ორივე შემთხვევაში იწვიმებს სამაგიეროდ, ბორჯომში მოთოს და 5 გრადუსი იქნება, ბაკურიაში 4 გრადუსი დაფიქსირდება და აქაც თოვლია მოსალოდნელი, ახალქალაქში თოვლთან ერთად მაქსიმალური ტემპერატურა 3 გრადუსს მიაღწევს, რაც შეეხება სტეფანწმინდას, დილით ნისლი იქნება, თუ გარეთ გაიხედავთ და თუ სტეფანწმინდაში ხართ, ასევე მოთოს და დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 1 გრადუსი. თელავში იწვიმებს და 12 გრადუსია მოსალოდნელი, დედაქალაქს რაც შეეხება, დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, იწვიმებს, იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი და დღის განმავლობაში მაქსიმუმ 11 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. მადლობა ანას, ჩვენ გავდივართ რეკლამაზე. მეტი რეკლამა და შემოსავლები TV Pirveli და BMG-ს სულ მალე რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი დილას საქმიანად იწყებს TV Pirveli სტუდიაში. თსუ-ს 100 წლის არის საიუბილეო თარიღის აღნიშვნა საზეიმო ღონისძიებით შედგა და კონკრეტული შეთანხმებებიც გაფორმდა. მათ შორის თსუ-ს უცხოეთის სხვადასხვა უნივერსიტეტების, საერთაშორისო ორგანიზაციებისა და სამეცნიერო-კვლევითი დაწესებულებების წარმომადგენლებთან მოლაპარაკებების შედეგად რამდენიმე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებაც გახდა ცნობილი. უნივერსიტეტში გაიხსნება ევროპის აკადემიის წარმომადგენლობა და ის მთელ რეგიონს დაფარავს. ასევე თსუ-ს ბაზაზე იგეგმება ამერიკის შეერთებული შტატების ქიმიკოსთა ასოციაციის დაფუძნებაც. ამ და სხვა სიახლეების შესახებ უკვე სტუმართან ერთად გავაგრძელებთ საუბარს და რამდენადაც წინასწარ ვიცი ძალიან დატვირთული დღის წესრიგი იყო გასული დღეების განმავლობაში და ეს ყველაფერი კიდევ გაგრძელდება. გიორგი შარვაშიძეს თსუ-ს რექტორს მასპინძლობ საქმიანი დილაში მოგესალმებით. მადლობა სტუმრობისთვის. დილაშვილობის მოგესალმებით. იმ უბრალოდ ბევრი იყო რეალურად ამ დღეების განმავლობაში გაფორმებული შეთანხმებებისა თუ სხვა პროექტების შესახებ გავრცელებული ინფორმაცია, რომელიც თსუ-ს ვებგვერდზე ვთქვათ ნახავდა დაინტერესებული ადამიანი, რა მხოლოდ ერთი გამოვარჩია, რომელსაც გავხსენე პრინციპში თქვენი სტუმრობა. მოდი ამით დავიწყოთ. რას გულისხმობს ეს შეთანხმება და რაზე არის საუბარი იმ ლაბორატორიაზე, რომელიც რეგიონს მოემსახურება და ასე შემდეგ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ლაბორატორია არ არის, ეს არის ევროპის აკადემია, რომელიც ხსნის თავის რეგიონულ წარმომადგენლობას ჰაბს საქართველოში და კარგი არის, რომ ეს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბაზაზე მოხდება, რომელიც დაფარავს მთელ რეგიონს. მთავარი მიზანი ამ აკადემიის საქმიანობის არის დიდი პროექტების მომზადება ევროგაერთიანებისთვის დასაფინანსებლად. ეს იქნება ჰორიზონტი 2020, ეს იქნება ERC, ევროპის კვლევების საბჭო თუ სხვა.
სხვა. ეს არის მრავალმილიონიანი გრანტები, რომელსაც ჭირდება მომზადება, ჭირდება თანხა იმისთვის, რომ მომზადდეს ეს გრანტები და ჭირდება ცოდნა, როგორ მომზადოთ ეს გრანტები. გარდა ამისა, აკადემია ევროპეას თან ახლავს კიდევ ერთი ძალიან სასიამოვნო რამ, ეს არის ახალგაზრდული აკადემია. ეს არის მთელი ევროპის ახალგაზრდა მეცნიერთა გაერთიანება, რომელიც თავის კოლეგებს ჩვენარ ქვეყნებში ეხმარება ამ გრანტების მოსაძიებლად, გთავაზობს კოლაბორაციას და თანამშრომლობას. ეს არის ძალიან მასშტაბური ორგანიზაცია, დაახლოებით 4000 წევრი არის მთელი მსოფლიოს წამყვანი მეცნიერები ამ ორგანიზაციაში გაწევრიანებული და ზოგადად კარგი არის, რომ პირველად ევროგაერთიანების ისტორიაში და აკადემია ევროპის ისტორიაში არა ევროგაერთიანების ქვეყანაში იხსნება ესეთი რეგიონალური ჰაბი. რომელიც დაფარავს რომელ ქვეყნას? რომელიც დაფარავს ცენტრალურ აზიას, საქართველოსთან დაფარავს ცენტრალურ აზიას, დაფარავს მცირე აზიას და დაფარავს ახლო აღმოსავლეთს. თუ სწორად გავიგე, გრანტებთან დაკავშირებით აქ არის საუბარი სწორ კონსტრუირებაზე, გრანტების მოზიდვასთან დაკავშირებით, რომ ახალგაზრდებმა ისწავლონ, თქვათ, სწორი ოფერების, პროექტების შედგენა, საიმისოდ რომ გაუადვილდეთ გრანტების ის. და ეს იქნება რეგიონალური მასშტაბის. ეს იქნება რეგიონული მასშტაბის და არსება წარმომადგენლობა და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენთვის არის მართლა საამაყო, იმიტომ რომ ევროგაერთიანების პრაქტიკაში ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც არაწევრ ქვეყანაში იხსნება აკადემია ევროპეას ჰაბი. რამდენიმე ქართველი მეცნიერი არის წევრი ამ აკადემიის, ცოტანი ვართ ესე ვთქვათ 4, მაგრამ იმედი არის მეტი წევრი ეყოლება აკადემიას და რასაკვირველია მეტი ახალგაზრდა აკადემიკოსი გამოჩნდება, რომელიც შეუერთდება ამ მოძრაობას. გარდა ამისა, კიდევ ერთი მიმართულება, რომელსაც სერიოზულად მუშაობდა მაისში უკვე საბოლოო სახეს მიიღებს, ეს არის საქართველოს მონაწილეობა ისეთივე რეიტინგი, როგორც არის easiness of doing business, არის easiness of doing research, ანუ კვლევების რეიტინგში მონაწილეობა. ჩვენ სერიოზულად ვაპირებდა ამაზე შედგა შეთანხმება პრემიერ-მინისტრთან, საქართველოს მთავრობასთან, რომ საქართველო მიიღოს ამ ფორმატებში მონაწილეობა და ეს იქნება ძალიან კარგი საშუალება იმისთვის, რომ მოხდეს პოზიცირება საქართველოსი, როგორც იმ ქვეყნისა, სადაც ადვილი და ასე ვთქვათ, ადვილად განახორციელებ. ეს ნება არის უპირველესად და შემდგომ უკვე მთელი რიგი კანონში ცვლილებები დაჭირდება ამას, ძალიან ბევრი ინტენსიური მუშაობა დაჭირდება იმისთვის, რომ კვლევის პირობები გაუმჯობესდეს და შეიქმნას საშუალება იმისთვის, და ამ მიმართებით ძალიან საინტერესო პოტენციალი ააჩნია საქართველოს და კარგი არის, რომ ჩვენი იუბილის რამოდენიმე მიმართულებით მედიოდა ეს ჩვენი საზეიმო, ასე ვთქვათ, სამდღიანი დასაწყისი არის ეს მხოლოდ ჩვენი საიუბილეო ღონისძიებების, თუმცა ერთი ყველაზე მთავარი მიმართულება იყო ის, რომ გვეჩვენებინა ის პოტენციალი, ის კვლევითი პოტენციალი, რომელიც გააჩნია საქართველოს, რომელიც არის საქართველოში, მეცნიერება საქართველოში ნამდვილად ცოცხალია და ნამდვილად გვაქვს იმის შანსი და შესაძლებლობა, რომ დავიწყოთ სერიოზული ფიქრი და ქმედება იმისთვის, რომ საქართველოში შეიქმნას ცოდნის საზოგადოება, ჩამოყალიბდეს ცოდნაზე ორიენტირებული ეკონომიკა და საქართველო გადაიქცეს დაიკავოს საქართველოს მის ადგილი, რომელიც უნდა კონდეს მას. და ამისთვის საკანონმდებლო ცვლილებები არის მნიშვნელოვანი. გასაკვირველია დაჭირდება ბევრი საკანონმდებლო ცვლილება. კიდევ ერთი ბოდიში გიორგი იყო ქართოლოგიის ცენტრების არსებობა უკვე ევროპულ უნივერსიტეტებში. ამ სიახლეზე დაკავშირებით მინდა გითხოთ, ეს რა ეტაპზე არის და დაახლოებით რა ვადებში გაქვთ დაწერილი, როგორ მოხდება, რას გულისხმობს და რამდენად თქვათ იქნება საქართველოსთან კავშირში უკვე უშუალოდ ამ ცენტრების მუშაობა მომდევნო პერიოდის განმავლობაში. 2 წლის წინ გაიხსნა პირველი ესეთი ცენტრი ოქსფორდის უნივერსიტეტში, წელს უკვე მეორე კონფერენცია ტარდება საერთაშორისო ზღვათა შორის, რომელიც ეძღვნება საქართველოს შესახებ მეცნიერებას, ანუ ამ მიმართულებას, რომელიც ჩამოყალიბდა ოქსფორდში, ძალიან საინტერესო ფორმატი არის მუშაობის, რომელიც შევთავაზეთ ჩვენ სხვა პარტნიორ უნივერსიტეტებს. ეს არის, როდესაც თქვათ, რუსთაველის ფონდი გამოყობს დაფინანსებას, ჩვენი თანამონაწილეობა, რა თქმა უნდა, იქნება უნივერსიტეტის და გაიგზავნება 2 დოქტორანტი და 1 პოსტდოკი წამყვან უნივერსიტეტებში, რომელიც ჩამოაყალიბებს იქ უჯრედს, რაც დაერქმება მომავალში ცენტრი ქართველოლოგიის
თავისი კვლევითი ეჯენდა ექნება, თავისი კვლევითი სამუშაო უკვე ექნება. არსებობს სამიზნე უნივერსიტეტი ან სამიზნე ქვეყანა ან რაღაც გეგმა? ხუთთან უკვე მოვაწერეთ ხელი და გაფორმდა ეს ხელშეკრულებები. ეს არის ერთ-ერთი უძველესი უნივერსიტეტი ევროპაში, ოტო-შლორენდის უნივერსიტეტი, ელტე უნგრეთში, ასევე ერთ-ერთი უძველესი ტარტუს უნივერსიტეტი, ჩვენი ტრადიციული პარტნიორი ვილნიუსის უნივერსიტეტი ჩაერთვნა საქმიანობაში, კაფუსკარის უნივერსიტეტი იტალიაში, ხუთი ესეთი ხელშეკრულება დაიდო. ბრემენის უნივერსიტეტი გერმანიაში, აღვადგინეთ ჩვენ ის ქართულოგიის სკოლა, რომელიც რაღაც საკმაოდ მძიმე მდგომარეობაში იყო იენის უნივერსიტეტში. ყველა უნივერსიტეტის რექტორი იყო ჩამოსული თბილისში, საერთოდ უპრეცედენტო რაოდენობა იყო გადაწყვეტილების მიღება. 25 რექტორი იყო, 55 პირველი პირი იყო ჩამოსული, მათ შორის ევროპის აკადემიის პრეზიდენტი იყო ჩამოსული, IRC-ის ვიცე-პრეზიდენტი იყო ჩამოსული. უამრავი სტუმარი, ესეთი მასშტაბური წარმომადგენლობითი მოვლენა ჩვენ სამეზობლოში ნამდვილად არ მოხდარა. ეს იყო პირველად ესეთი უპრეცედენტო რაოდენობა, მხოლოდ რაოდენობაზე აქ არ არის საუბარი, ხარისხზე არის საუბარი და საუბარია იმაზე, რა დარჩა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს კი მთლიან საქართველოს სამსტუმრობის შემდგომ. ეს არის ეს ცენტრების გაჩენა და ცოტა ხნის წინ სხვათა შორის ჰუმანიტარიაში გვიჭერდა ყოველთვის. შაბათს ჩატარდა დაცვა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში და პირველად საქართველოს ისტორიაში ორმა ჩვენმა დოქტორებმა გოგონამ დაიცვა PhD სადოქტორო დისერტაცია, პირველად დაიცვეს, ეს იყო ერთობლივი PhD სადოქტორო, რომელიც მიიღეს ბოლონიის უნივერსიტეტიდან, ეს არის უძველესი მსოფლიოში უნივერსიტეტი და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი. ანუ ეს არის აღიარება უნივერსიტეტის, ეს არის ერთობლივი სადოქტორო ხარისხი, რომელიც მიიღო ჩვენმა ორმა ახალგაზრდა დოქტორანტმა, რომელსაც დაიცვა უნივერსიტეტი, რა თქმა უნდა, ორივე. და ეს არის კიდევ ერთი მაგალითი იმისა, რომ არა მხოლოდ ზუსტ მეცნიერებაში შეგვიძლია თანაბარი, ესე ვთქვათ, კონკურენცია ნებისმიერ უნივერსიტეტთან, არამედ ჰუმანიტარულ სფეროშიც. ეს იყო მართლაც კარგი ნაბიჯი. კიდევ ერთი რამ რაც მოხდა, ჩვენ აღვადგინეთ, კაი ხანი იყო მესამე ლექცია იყო ჯავახიშვილმა ჩაატარა პირველი ლექცია 12 თებერვალს და ეს იყო პირველი ლექცია, რომელიც წაიკითხა მან თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის დაფუძნება იქიდან იწყება, ხო, პირველი სამუშაო დღე, ესე ვთქვათ. აღდგა ეს ლექციების ციკლი, წელს ყავდა ჩვენი ახალი პროფესორი არის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი ლევან გიგინეიშვილი, რომელსაც ბრწყინვალე ლექცია წაიკითხა გუშინ და ესეც გახდათ ერთ-ერთი, ესე ვთქვათ, ნაბიჯი კიდევ ერთი იმისკენ, რომ ჩვენ რატიპის ტრადიცია აღდგა, ცოტა დაწვრილებით რომ ითხრათ. ეს არის ღიაობის ტრადიცია, ეს არის ტრადიცია იმისა, რომ ყველა ახალი პროფესორი, ან პროფესორი, რომელსაც უნდა გახდეს უნივერსიტეტის პროფესორი, მან უნდა წაიკითხოს საჯარო ლექცია და ჩვენ უნდა ვიცოდეთ წინასწარ ვის ვიყვანთ, ვინ გახდება პროფესორი. ეს არის ასოცირებული პროფესორი. ეს არის ის ტრადიცია, რომელიც ჰქონდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს და სხვათა შორის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი დაარსდა როგორც ძალიან თანამედროვე უნივერსიტეტი. იმ დროისთვისაც კი, ამ დროისთვისაც კი ძალიან ბევრი რამ, რადგან დღეს ჩვენ ვლაპარაკობთ, იყო უკვე ჩადებული თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის დაფუძნების დოკუმენტებში, მათ შორის არის აკადემიური თავისუფლება და მათ შორის არის შეუვალი ავტონომია. ესეც საინტერესო პრინციპია, რომელიც ივანემ ჩამოაყალიბა თავის დროზე და მესამე პუნქტი არის სრული ავტონომია უნივერსიტეტის. ძალიან კარგია და დღეს მართლაც ასიხარულო არის, რომ შევძელით და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ინიციატივით საქართველოს კონსტიტუციაში გაჩნდება ეს ჩანაწერი. მეორე მოსმენით პარლამენტმა უკვე მიიღო ეს კონსტიტუცია, სადაც არის დაფიქსირებული, რომ უნივერსიტეტი არის ავტონომური და საქართველოში არის აკადემიური თავისუფლება და ეს არის კონსტიტუციური ნორმა უკვე. ეს არის სამაგალითო ამ მხრივ კონსტიტუცია ბევრი ევროპული ქვეყნისთვის, მაშინაც სხვათა შორის 21 წლის კონსტიტუცია იყო სამაგალითო დანარჩენი მსოფლიოსთვის, იმდენად განვითარებული და თანამედროვე ხედვები იყო ჩამოყალიბებული მაშინ. მე მაქვს ესეთი განცდა, უფრო მინდა ახლა ქიმიაზე ვილაპარაკო, მეტად მაინტერესებს სექტემბრის ღონისძიებები, მაგრამ ამ ავტონომიას ვინმე არ თმევს უნივერსიტეტს, ბატონ გიორგი, ანუ საფრთხეები არის კიდე. მე მესმის, ჩვენ რო გადაგვენაცვლა 20-30 წლის წინანდელ პერიოდში, სადაც რაღაცა ფარივით იყო ეს და ბევრი დეტალი იყო, ხა არ მაძლევს ფორმატის საშუალებას თქვენთან ერთად ამის წიაღში წავიდე, მაგრამ დღეს ამის საჭიროება რატო დგას? საჭიროება არის, რომ ავტონომია უნივერსიტეტის პრინციპი არსებობის უნდა იყოს ძალიან მოდელზეა საუბარი. მოდელზე ჩვენ საერთოდ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი თავის დროზე დაარსდა
როგორც საზოგადოებრივი ორგანიზაცია, როგორც საზოგადოებრივი უნივერსიტეტი და მთლიანად საზოგადოებას ევალებოდა კონტროლი, ან ჰქონდა კონტროლის უფლება უნივერსიტეტზე. შემდეგ ის გახდა სახელმწიფო უნივერსიტეტი. დღეს ჩვენ ვართ სახელმწიფო უნივერსიტეტი. მე მგონია და სახელმწიფო უნივერსიტეტი იმ ფორმით, რომელითაც ჩვენ დღეს ვართ, ვერ არ არის მოქნილი. არ არის მოქნილი, თუ სახელმწიფო დაფინანსება არ მოდის პირდაპირ უნივერსიტეტში, ეს არის ვაუჩერული სისტემა და უნივერსიტეტი თვითონ, ასე ვთქვათ, არის ფულის მომტანი ვაუჩერის მეშვეობით სტუდენტებისგან, მაგრამ აქ მეორე საკითხი არის, რომ რადგან ეს მოღვეულია და სად იწყება სახელმწიფოს ფუნქცია, სად თავდება სახელმწიფოს ფუნქცია, სად იწყება უნივერსიტეტის ფუნქცია, ბევრ ქვეყანაში არის ძალიან გასაგებად, იმიტომ რომ სახელმწიფო უნივერსიტეტი არის კერძო უნივერსიტეტი და არის საზოგადოებრივი public university. აი ეს მესამე ფორმა ყველაზე მოქნილი და სწორი მიმაჩნია, რომ არის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტისთვის, დიდი უნივერსიტეტებისთვის, რომ ეს უნდა იყოს საზოგადოებრივი, ისევე როგორც ტელევიზია უნდა იყოს საზოგადოებრივი, ასევე უნდა იყოს უნივერსიტეტი საზოგადოებრივი და ანგარიშვალდებული უნდა იყოს უნივერსიტეტი მთელ საზოგადოებასთან. და ყოველ ჯერზე წელს გაისად არ მგონია რაღაც არც ახლო წარსულში ცდელობა არ ყოფილა სხვათა შორის დიქტატის სახელმწიფოს მხრიდან, რომ რაღაც შინაარსში შემოსულიყვნენ, არანაირი ცდელობა არ ყოფილა, თუმცა გამიჯნა ფუნქციების ყოველთვის უკეთესი არის, როგორც გავიგებთ მოდელიდან გამომდინარე და მოქნილი მართლობითი მოდელი არის საზოგადოებრივი public university. რაღაც თქმა მინდა. ბატონგერგი, მას შემდეგ თუ ორი მოსმენით არის ეს ყველაფერი განვლილი, არც დარჩა პირველ კონსტიტუციის ჩანაწერი გაკეთდეს უკვე და ამოქმედდეს. ფიქრობთ, რომ შეიძლება დადგეს საკითხი ასევე დაფინანსების სტრუქტურული ცვლილების, თუ ეს არ შეიძლება რომ მხოლოდ უნივერსიტეტთან მიმართებაში, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტთან მიმართებაში დღეს უნივერსიტეტს ეძახხოლმე. ერთ კონკრეტულ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს ფიქრობთ, რომ ესეც აუცილებელი არის ამ შემთხვევაში? რაღაც დაგიმოვდა მე უნივერსიტეტს ვეძახი. რაც შეეხება დაფინანსებას, გუშინ გქონდა შეხვედრა სოფლიო ბანკთან, ძალიან სერიოზულად არიან ჩართულები ამ პროექტში, მთლიანად უნდა შეიცვალოს დაფინანსების სისტემა. ეს გამოიწვევს სხვა უნივერსიტეტების დაფინანსების სისტემას. გასაკვირველია. დღევანდელი დაფინანსების სისტემა ძალიან რიგიდული, მოუქნელი და არ არის წარმატებაზე ორიენტირებული და განვითარებაზე ორიენტირებული. სამწუხარო არის, მაგრამ ფაქტია, ჩვენ რაღაცნაირი უცნაური სისტემა მივიღეთ, რომელიც არ უწყობს ხელს ხარისხის განვითარებას. განიხილება თუ რა ისეთი ფორმულა, როგორც თქვენ საზოგადოებრივი მაუწყებელი ახსენეთ და როგორც აი იგივე მშპ-ს ზრდასთან მიმართებით გარკვეულ პროცენტულ თქვათ პუნქტებს საზღვრავს, რაც დაფინანსება აქვს საზოგადოებრივ მაუწყებელს. ასეთი ფორმულით განიხილება თუ თქვათ სხვა საჭიროებებით შეიძლება რომ ეს დაფინანსება იყოს განსაზღვრული. ვიცით რა, უპირველესი ის არის, რომ ის თანხა რაც იხარჯება უმაღლეს განათლებაზე ზოგადად, როგორ იხარჯება, ეს არის საინტერესო. ნამდვილად ისე იხარჯება, როგორც უნდა დაიხარჯოს. არაეფექტური არის, რა თქმა უნდა, დაფინანსება. ძალიან მოკლე რეზუმე ეს არის. გეთანხმებით, არაეფექტური არის ეს მოდელი, რომელიც არსებობს. ამდენად უნდა გადავიდეთ სხვა მოდელზე, ეს იქნება ფორმულაზე დამყარებული დაფინანსება, ეს იქნება ბლოკ-გრანტების სისტემა, ეს იქნება საბაზო და შერწყმული მასთან მოქნილი ვაუჩერი. რამოდენიმე მოდელი განიხილება, თუმცა მთავარი და ამოსავალი წერტილი აქ უნდა იყოს ხარისხი და რეზულტატი. რა რეზულტატს დებს ესა თუ ის უმაღლესი სკოლა. აი ეს გვაინტერესებს ძალიან გვაინტერესებს როგორ მოხდება ამაზე გადასვლა. ჩვენ რა თქმა უნდა მონაწილეობ დიზაინში, აი მომავალი დაფინანსების სისტემის და უფრო ინტენსიურად ჩავერთვებით ახლა. კი მეორე მომენტი არის, რომ ეს არის ყველაფერი დაწყვეტილებული ხარისხის რეფორმებთან, რომელიც მიმდინარეობს ხარისხის მიმართულებით. ახალი ავტორიზაცია უკვე შევედით ამ ციკლში რამოდენიმე დღეში დაიწყებს, თქვათ ავტორიზაცია დაიწყება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის. ეს არის ახლებური ავტორიზაცია, ჩვენ გავიარეთ რამოდენიმე ეტაპი, რამოდენიმე მიმართულება შევამოწმეთ, ჩვენ თვითონ ეს იყო ესე თქვა ჩვენი ვნახეთ, მოვსინჯეთ ჩვენი ძალები, რაღაცეებში დაუდიძლიერთ დაახლოებით, რაღაცაში ძლიერი მხარეები გამოიკვეთა, სუსტი მხარეების გამოიკვეთა, სამაგიეროდ მივიღეთ სრული სურათი იმისა, რაში გვაქვს ესე თქვა ამოსაკაჩი, რა მიმართულებები არის ესე თქვა გამოსასწორებელი, მოთხოვნა არის ჩვეულებრივი საშუალო ევროპული. არავით არის განსხვავება აკრედიტაციაში არ უნდა იყოს, იმიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის კონკურენტი არ არის პატარა კერძო უნივერსიტეტი, რომელიც არის რაღაც ჩვენი კონკურენტი არის ევროპული უნივერსიტეტები, სადაც ჩვენი პოტენციური სტუდენტი მიდის დღეს სასწავლებლად, იმის გამო რომ ძალიან ადვილია გადაადგილება, იმის გამო რომ აღარ ჭირდება სტუდენტურ ვიზაზე დიდი დროის და ნერვების ხარჯვა და იმის გამო რომ მობილური გახდა ზოგადად უმაღლესი განათლების სფერო. ამდენად ჩვენ შევიდით ახალ კონკურენციაში, ახალ
გარემოში, ახალ გარემოს ახალი გამოწვევებიც აქვს. ჩვენ უნდა ვიყოთ ამისთვის მზად და უნდა ვიცოდეთ რა სიტუაციაში, რა კონკურენტულ გარემოში შევდივართ. და კიდევ ერთხელ დავუბრუნდეთ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის იუბილეს, ჩვენი მცდელობაც ეს იყო, რომ 40 ქვეყნიდან ჩამოვიდა წარმომადგენელი და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თავის თვალით დარწმუნდნენ იმაში, რომ ეს არის ის სკოლა, ის უმაღლესი სასწავლებელი, რომელსაც გააჩნია ძალიან მდიდარი ტრადიცია და ბ არის ცოცხალი და იკეთება საერთაშორისო დონის კვლევა, რომელიც სხვადასხვა მიმართულებით შეიძლება საინტერესო იყოს ბევრი ჩვენი პარტნიორისთვის. თბილისის ბოლო კითხვა. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბაზაზე ანას მიერ დაანონსებული შეერთებული შტატების ქიმიკოსთა ასოციაცია. მე მგონია, რომ ეს არის სისტემა, რომელიც კარგი ეპილოგი იქნებოდა ჩვენი საუბრის. რა გამოწვევა და რა შესაძლებლობას აძლევს ეს თსუ-ს სტუდენტებს? ეს არის გამოწვევა ნამდვილად არ არის, ეს არის მე ვიტყოდი უპრეცედენტო ხშირად ხმარობ რაღაც უპრეცედენტო სამბოლოო და უპრეცედენტო რამ მოხდა პირველად ამერიკული ქიმიკოსთა ასოციაცია ყველაზე დიდი გაერთიანება, ყველაზე ძველი გაერთიანება, რომელსაც აკრედიტაციის ლეგიტიმაციაც აქვს და ვალიდაციას აძლევს. ბატალიბდანდებით არასდროს ამერიკის გარეთ არ მუშაობია. პირველად ამერიკის ისტორიაში კონგრესის ჩარტით მუშაობს ამერიკის ქიმიკოსთა ასოციაცია, ყალიბდება და ჩამოყალიბდა ეს დავარქვათ ამას განყოფილება, რომელიც იქნება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბაზაზე და რომელიც მოახდენს აკრედიტებას სხვადასხვა პროგრამების არა მხოლოდ საქართველოში, არამედ დიდ რეგიონში. ეს არის დაფასება, ვიტყოდი ერთის მხრივ და ნდობა მეორეს მხრივ. ის რომ ქიმია საქართველოში ცოცხალია, ის რომ ჩვენ ყავს ძალიან მაღალი დონის ქიმიკოსები, მეცნიერები, ის რომ ჩვენ ყავს ძალიან კარგი დოქტორანტები და ძალიან კარგი სტუდენტები, ფანტასტიკური დონის სტუდენტები, რომლებიც ძალიან ხშირ შემთხვევაში სხვათა შორის ასწავლებენ თავის თანატოლებს, იგივე თქვა სან-დიეგოში რომ შევადარეთ, დაახლოებით 25%-ით უკეთესი რეზულტატები აჩვენეს ქართულმა სტუდენტებმა, ვიდრე მათმა თანატოლებმა სან-დიეგოში. ჩვენ რაიმე ვალდებულება ინფრასტრუქტურული ან რაიმე ტიპის გვაქვს საქართველოს ამ შემთხვევაში? მიზერული ვალდებულებებია, რომელსაც თსუ თავის რომელსაც გამოწვევათაც ამიტომ არ თვლით. მაგრამ შესაძლებლობა აკრედიტაციიდან გამომდინარე, ანუ ის იურიდიული ფორმალობები, რომელიც ვალიდაციის კუთხით ჩამოდის, მის ფაქტიურად ფილიალში, არ ვიცი რა დავარქვა, წარმომადგენლობა ტერმინი რა შესაძლებლობას უხსნის? გაცილებით ადვილი იქნება ჩვენთვის ყველაფრის გაკეთება, ყველა გავლა ვალიდაციის ყველა ეტაპის აკრედიტაციის ჩათვლით, გაიცემა საერთაშორისო დონის დიპლომი, რომელიც აღიარებული იქნება მთელ მსოფლიოში და კიდევ ერთხელ ამას ვიტყოდი, ეს არ არის მხოლოდ ქიმიის მიმართულებით, ეს ქიმია გამოჩნდა დღეს. ასევე ჩვენ ვაპირებთ 19 წელს ვიწყებთ აბეტის აკრედიტაციას, საინჟინრო პროგრამები და კომპიუტერული პროგრამები თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში გაივლიან აბეტის აკრედიტაციას, რომელიც ასევე არის უმსხვილესი STEM-ის მიმართულებით ერთ-ერთი უმსხვილესი აკრედიტაციის სააგენტო. 22 პროგრამა აქვს გამზადებული იმისთვის, რომ გაიაროს აკრედიტაცია უკვე ამ ეტაპზე. იდეაში ჩვენ გვინდა ყველა პროგრამა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში იყოს საერთაშორისო ვალიდაციის მქონე, საერთაშორისო აკრედიტაციის მქონე და ყველა დიპლომი, რომელიც გაიცემა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, იქნება ეს ბაკალავრის, იქნება მაგისტრის თუ იქნება ეს დოქტორის დიპლომი, ეს იქნება ისეთივე დიპლომი, როგორც ნებისმიერი წარმატებული ქვეყნის ყველაზე დიდი და წარმატებული უნივერსიტეტის დიპლომი. დღესაც არის ბევრი ქვეყანა, რომელიც აღიარებს ჩვენ დიპლომს, მაგრამ გვინდა რომ ამას კიდე ხარისხი მივამატოთ, იმიტომ რომ ვიცით ძალიან კარგად, რომ ბევრი ამ გვიჭირს და ბევრი მიმართულებით გამოსასწორებელი არის ვიცით. ზოგადად გვიჭირს ეს მარტო თქვენ არა. გიორგი შეროშიძეს მადლობა თსუ-ს რექტორი ვსტუმრობდა და იმდენად ბევრი ღონისძიებაა კიდევ დაგეგმილი სასექტემბროდ, ანუ რაც როგორ თქვა, ის რაც გაშუქდა უკვე და საკმაოდ ამბიციურადაც არ არის ყველაფერი. თსუ-ს 100 წლის თავი გრძელდება მთელი წლის განმავლობაში და იმედი მაქვს მომეცემა საშუალება არა მხოლოდ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რეფორმირების საკმაოდ ამბიციურ გეგმაზე, არამედ ამ ღონისძიებაზეც მომავალშიც ვესაუბროთ. თსუ-ს ტოპ მენეჯმენტს და მის რექტორს. წარმატებებად. დიდი მადლობა. გავიდეთ რეკლამაზე, გავაცილოთ რატო რექტორს და მალე დაგებრუნდებით. კრწანისის ტყე-პარკი, რომელიც საპატრიარქოს მოთხოვნით სახელმწიფომ მობოყვათის სამთავრობო რეზიდენციაში გაცვალა 2 წლის თავზე, კვლავ ფუნქციის და შესაბამისად ინვესტორის გარეშეც არის დარჩენილი. ტაქსის მძღოლებს
შესაბამისი რეგისტრაციის გასავლელად გარკვეული დრო მიეცემათ. და პაციენტების ისტორიების ელექტრონიზაცია ასევე სრულიად და სავალდებულო ხდება. და ინფორმაცია, რომელიც რამდენიმე წუთის წინ გავრცელდა, ბიტფიური ჯგუფი ადასტურებს, რომ დაასრულა რამდენიმე თვის განმავლობაში მიმდინარე მოლაპარაკებები უმსხვილეს ჩინურ ფინტექ კომპანია Chongqing Holding-თან თბილისის გუდანში მდებარე თავისუფალ ინდუსტრიულ ზონაში დატა ცენტრის გაყიდვის შესახებ. ბიტფიურის გენერალური დირექტორი ვალერი ვავილოვი ადასტურებს, რომ 40 მეგავატიანი სიმძლავრის დატა ცენტრის გაყიდვა კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს ბიტფიურის მზარდ დაინტერესებას აზიური ბაზრებით და სტრატეგიულ პარტნიორობას უმსხვილეს ჩინურ კონგლომერატთან. თავის მხრივ Chongqing Holding-ის აღმასრულებელი დირექტორი ფანკიატი ბლოკჩეინ ტექნოლოგიებს მოიხსენიებს როგორც გარდამტეხს და ადასტურებს, რომ კომპანია აპირებს გააგრძელოს ინვესტირებები სოფლიოში სხვადასხვა მიმართულებით. ამ კონკრეტულ შემთხვევაში საუბარია ბლოკჩეინ მიმართულებით, რადგან ფინტექის მომავალსაც სწორედ ბლოკჩეინ ტექნოლოგიებს უკავშირებს. ცოტა მეტი მყიდველზე, თორემ ჩვენი პოლიტიკოსების გადამკიდე 1000 ტყუილმავრთალი დაიზეპირეთ ბიტფიურიზე. აი, რაც შეეხება Chongqing Holdings, ის არის ჰონკონგის საფონდო ბირჟაზე რეგისტრირებული კომპანია, რომელიც ერთ-ერთი უმსხვილესი ფინტექ ჯგუფია, რომელიც ონლაინ ფინანსურ სერვისებს თავაზობს, ასევე მცირე და საშუალო ბიზნესებს ჩინეთსა და სრულიად აზიაში ინტერნეტის და მობილური აპლიკაციის საშუალებით დღეღამის ნებისმიერ მონაკვეთში. ეს არის BMG-ს ექსკლუზივი, რომელიც უკვე ოფიციალურად გავრცელდა და შესაბამისად ეს არ არის ერთადერთი ინფორმაცია, რომელსაც სულ უახლოეს წუთებში კიდევ ჩვენ მოგაწვით და ამითი ცხადია ანა ლაპიაშვილი დაკავდება. სულ რამდენიმე წამში ბიზნეს სიახლეებით ვართ ეთერში. წანისის დღეპარკი, რომელიც საპატრიარქოს მოთხოვნით სახელმწიფო მობუყვათის სამთავრობო რეზიდენციაში გაცვალა 2 წლის თავზე კვლავ ფუნქციის და ინვესტორის გარეშეა დარჩენილი. დღეპარკი ქონების მართვის სააგენტოს ბალანსზე 2015 წლის ნოემბერში გადავიდა და მას შემდეგ ეკონომიკის სამინისტროს მხრიდან ამ ტერიტორიის მიმართ ინტერესი და აქტიურობა აღარ ფიქსირდება. რას უპირებენ წანისის დღეპარკს და იგეგმება თუ არა რაიმე ინვესტიცია ამასთან დაკავშირებით BMG მკითხვა ქონების მართვის სააგენტოში დასვა, რომელიც კომენტარის გარეშე დატოვეს. 2 წლის წინ მაშინდელი ეკონომიკის და ფინანსთა მინისტრები კი ამტკიცებდნენ, რომ დღეპარკის გაცვლით სახელმწიფომ უფრო მეტი სარგებელი მიიღო. პაციენტების ისტორიების ელექტრონიზაცია სავალდებულო ხდება. ჯანდაცვის მინისტრი ამბობს, რომ პროექტი ამ ეტაპზე პილოტირებას გადის. დავით სერგენკოს თქმით, პაციენტის ისტორიების ელექტრონიზაციის დანერგვა წლის ბოლომდე თბილისისათვის, მომავალი წლისთვის კი მთელი ქვეყნის მასშტაბით გახდება სავალდებულო. შეუძლებელია რომ ჩვენ ვისაუბროთ პირველად საზოგადოებრივი ჯანდაცვის, რაც ნიშნავს მართლაც 14000-ზე ცოტა მეტმა ადამიანმა ისარგებლა. თითოეული მათგანი მნიშვნელოვანი არის, მაგრამ ჩვენც რა თქმა უნდა სულ ქონდა ეს კითხვები, რომ შესაძლებლობა ამისი აქვს ბევრად მეც, მაგრამ სარგებლობს ცოტა. რისკების შეფასება გავაკეთეთ რამოდენიმე მიმართულებით. ხომ არ იყო ადმინისტრირების ბარიერები, ანუ რთული ბიუროკრატიული ბარიერების გადალახვა ხო არ უწევდა პაციენტს ამ მედიკამენტის საყიდლად. ვნახეთ, მაგრამ არა დომინანტი პრობლემა, თუმცა მას მოევლება ელექტრონული რეცეპტით. როდესაც პაციენტს რეალურად ქაღალდის მატარებლის წაღებაც კი არ დაჭირდება, ანუ ადმინისტრირებას გავაძლიერებთ. მეორე მხარე იყო, რამაც ესეთი დაბალი ციფრი მოგცა, საინფორმაციო კამპანიის ხარვეზები, როდესაც ალბათ მე თვითონ უნდა მევლო უფრო მეტად რეგიონებში, პირადად უნდა განმემარტებია ამ პროგრამის მნიშვნელობა და ის საინფორმაციო კამპანია, რაც ქონდა, აშკარად უფრო ინტენსიური არის, ინტენსიფიკაცია ჭირდება.
გაეროს ბავშვთა ფონდი ბავშვებში სისხლში ტყუის შემცველობის დონე შეისწავლის. მრავალ ინდიკატორული კლასტერული კვლევის დეტალები კი ამჟამად ზუსტება. BMZ-თვის ასევე ცნობილი გახდა, რომ დაავადებათა კონტროლის ცენტრის თხოვნით UNICEF-ი ტყუის შემცველობას შეისწავლის. კვლევა, რომელიც 13,500 ოჯახს მოიცავს და სექტემბერში დაიწყება, სავარაუდოდ ოჯახებში შესვლის მეთოდით განხორციელდება. ტყუისაგან უსაფრთხოდ ვერც ერთი ქვეყანა ვერ იგრძნობს თავს, რადგან ტყუას აქვს თვისება 10 წლეულების განმავლობაში დარჩეს ნიადაგში და შეინახოს დამაზიანებელი თვისებები გამარტავენ სააგენტოში. თებერვლის ბოლოს პაციენტის პორტალი ამოქმედება, სადაც მოქალაქეებს შესაძლებლობა ექნებათ პირადად გადაამოწმონ, რა სერვისები ეკუთვნით საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში. ინფორმაციის მისაღებად კი საკმარისი იქნება პირადი ნომრის ან საკუთარი შემოსავლების შესახებ მონაცემების შეყვანა. ტაქსის მძღოლებს შესაბამისი რეგისტრაციის გასავლელად გარკვეული დრო მიეცემათ. ამის შესახებ ჟურნალისტებს თბილისის მერის მოადგილემ მაია ბითაძე მიაწოდა ინფორმაცია. მისივე თქმით, რეგისტრაციას გარკვეული საფასური ექნება, თუმცა ეს იაფი პროცედურა იქნება. რაც შეეხება იმას, თუ როდის დაიწყება ტაქსების რეგისტრაცია, ბითაძე ზუსტი პერიოდი არ დაუკონკრეტებია, თუმცა სავარაუდოდ შემოდგომიდან მოხდება ეს პროცესი. მერის მოადგილემ აღნიშნა, რომ ტაქსის მძღოლები, რომლებიც რეგისტრაციას არ გაივლიან, ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევათა კოდექსით გათვალისწინებულ ჯარიმას გადაიხდიან. აღსრულების ეროვნულმა ბიურომ აუქციონზე შეძენილი ქონების შესახებ განკარგულების ელექტრონული სახით გაცემა დაიწყო. პირი, რომელიც ელექტრონულ აუქციონზე შეიძენს აღსრულების ეროვნული ბიუროს მიერ წარდგენილ ქონებას, გამარჯვებისთანავე მიიღებს შეტყობინებას, განკარგულების და სხვა თანდართული დოკუმენტის ელექტრონულად მიღებისა და ჩამოტვირთვის საშუალების შესახებ. რამდენიმე წუთით ახლა ბათუმში უნდა ვიმოგზაუროთ. საქმიანი დილის გადამღები ჯგუფი სულ რამდენიმე დღეს წინ იმყოფებოდა ბათუმში, როგორც ადგილობრივები ამბობენ, ზამთრის ბათუმი ტურისტების ნაკლებობას არ უჩვევის, თუ რომელი ქვეყნებიდან ჩამოდიან ზამთრის ცივ დღეებში ტურისტები და რა არის ის მთავარი უპირატესობა, რითაც შავი ზღვისპირა ქალაქი იზიდავს მათ. ნახოთ ანუკა ჯოხაძის და ედგარ ყაზახაშვილის მიერ მომზადებული რეპორტაჟი. მიყვარს ხამენათევი, მიყვარს ბათუმის სავსემსები, წვიმის ფარდების მიყვარს დღე, მიყვარს ბათუმის წიფეხები, ლაღი ფერია. გატვირთული ტურისტული სეზონის შემდგომ ზამთრის ბათუმი ტურისტებისთვის კვლავადაც მიმზიდველია. ირანი, თურქეთი, რუსეთი და უკრაინა ეს ის ქვეყნებია, რომელთა მოქალაქეებიც ზამთრის ცივი დღეების გატარებას სწორედ ბათუმის ბულვარში ამჯობინებენ. ის ჩემთვის ქალაქზე მეტია. ზღვის სანაპირო მზე და საღამოობით ბათუმის ბულვარზე სეირნობა. ალბათ ეს ყველაფერი ბევრისთვის მხოლოდ ზაფხულის ცხელ დღეებთან ასოცირდება. თუმცა თებერვალში ზამთრის ბათუმში სანაპიროზე მოსიარული ადამიანებს აუცილებლად შეხვდებით, რომლებიც მზის სხივებს ზამთარშიც ეფიცხებიან. როგორც ბათუმელები გვყვებიან, ზღვისპირა ქალაქი ზამთრის სეზონზეც არ უჩივის ტურისტების ნაკლებობას. მეტნაკლებად არიან კი დაახლოებით უკრაინიდან, ბელორუსიდან. მე ვფიქრობ, რომ ნაკლებობას არ განიცდის. საკმაოდ ბევრი ტურისტია და განსაკუთრებით უფრო არაბული, ირანული, თურქული ქვეყნებიდან. არიან უკრაინელები, ისინი არიან, ბევრი ჩამოსულები არიან. ეხლაც არიან ეს ტურისტები. მოდიან მოსკოვიდან, უკრაინიდან. ძირითადად შეიმჩნევიან აი რუსეთიდან ტურისტები. ეხლა ჩვენ ვიყავით მახუნცეთის ჩანჩქერზე, მერე ვიყავით მირვეთში და ორივეგან ანუ რუსი ეროვნების ტურისტები იყვნენ. ბათუმში ვიზიტისას საქმიანი დილის გადამღები ჯგუფი მრავალ ტურისტს აწყდა, რომლებიც ძირითადად არაბული ქვეყნებიდან, თურქეთიდან და რუსეთიდან არიან ჩამოსულები. საინტერესოა რა არის ის მთავარი, რის გამოც ბათუმი მათთვის ზამთარშიც მიმზიდველია. ჩვენ ავირჩიეთ ყველაზე იაფი მიმართულება სტამბულიდან. სტამბულიდან ტრაბზონში თვითმფრინავი ჩავფრინდით, ხოლო ტრაბზონიდან ბათუმში ავტობუსით ჩამოვედით. ყველაზე ძალიან რაც მომეწონა ის არის, რომ ბათუმი ძველი ქალაქია, ძალიან ლამაზი სანაპიროთი და ზღვით.
ასევე საუკეთესო სასტუმროებითა და კაზინოებით. ჩვენ 2017 წლის დეკემბერში დავგეგმეთ მგზავრობა. ბათუმში 2 დღით ჩამოვედით და მრავალი კარგი სასტუმრო ვნახეთ. ასევე ვიყავით რამდენიმე კაზინოშიც. ბათუმი არ არის მრავალრიცხოვანი მოსახლეობით გამორჩეული ქალაქი. სწორედ ამიტომ ავირჩიეთ ის. ძალიან მომწონს ბათუმში. სანამ ჩამოვიდოდი, მანამდე თბილისშიც ვიყავით. ძალიან კარგი გარემოა, ხალხი ძალიან მეგობრულია. ქალაქის ცენტრში გასვლამდე ბულვართან ახლოს მდებარე სწრაფი კვების ობიექტსაც ვეწვიეთ, სადაც ამბობენ, რომ ზამთრის სეზონის მიუხედავად მაინც არ უჩივიან ტურისტების ნაკლებობას. განსხვავებული მდგომარეობა დაგხვდა უკვე ქალაქის ცენტრში. ერთ-ერთ სახინკლეში, სადაც ტურისტების ნაკლებობას იმით ხსნიან, რომ აღმოსავლეთის ქვეყნებიდან ტურისტებს ქართული სამზარეულო არ იზიდავს. ამ ეტაპზე მართალია სეზონი არ არის, მაგრამ ხშირ შემთხვევაში მზიან ამინჩი მიუხედავად იმისა, რომ ზამთრის პერიოდია, ყავს თურქები უმრავლესობა ძირითადად და რუსებიც არის რა, საგრძნობლად. მიუხედავად იმისა, რომ სეზონი არ არის, მაინც ჩნდებიან ხოლმე, მაგრამ არ ვიცი საიდან როგორანაირად, მაგრამ არ უჩივით უკმარისობას. ტურისტები საერთოდ არ შეინიშნება, ძალიან ცოტა. მხოლოდ რუსულენოვანი. არ ვიცი უკრაინელებია, რუსებია. სხვა მხრივ არ დადიან ისინი სახინკლებში, როგორც ვატყობ უფრო თურქულ ვოკანტებში. არაფერი არ ჯობს ცივი ზამთრის დღეებში ყურსასმენებით ბათუმის სანაპიროზე სეირნობას. ეს ფრაზა რამდენიმე ტურისტმა საქმიან დილას პირადად უთხრა. მათთვის ბათუმის მზის ჩასვლა ერთნაირად მიმზიდველი აღმოჩნდა. როგორც ზაფხულის ცხელ დღეებში, ისე ზამთრის სუსხში. თავარი მხოლოდ ის გარემოა, რომელიც სეზონის მიუხედავად ქალაქ ბათუმში მაინც არ იცვლება. მიყვარს ბათუმის ეზოს ფერები, სინათლით სავსე მოგონებები, მაგნოლიების ფოთლების წვენა, გადათოვლილი მიყვარს დღე. მადლობა ანუკის და ედგას ნამუშევრისთვის. კიდევ ერთი ამბავიც, ბარემ მივაყოლებ თემატურად, დასავლეთ საქართველოში ნარინჯისფერი თველი დასრულებულია და როგორც ციტრუსის შტაბში BMG-ს განუცხადეს, ბოლო მონაცემებით ექსპორტზე 13,579 ტონა მანდარინი გავიდა, რაც 6213 ტონით შემცირებული მაჩვენებელია 2016 წელთან შედარებით. გადამამუშავებელმა საწარმოებმა მიმდინარე სეზონზე 8320 ტონა არასტანდარტული მანდარინი გადაამუშავეს, რაც 6580 ტონით ჩამორჩება 2016 წლის მაჩვენებელს. მოკლედ 2017 წლის საექსპორტო ბაზრების ხუთეულთან და სხვა დეტალებზე მე უკვე მიჩვენია, რომ ხვალინდელ საქმიან დილაში გესაუბროთ, მათ შორის იმ რეიტინგზე, რომელიც ამ ქვეყნებთან დაკავშირებით. ძალიან საინტერესოდ გამოიყურება. და კი, და მე მგონი უკვე დრო არის, რომ ანას დაუთმო ასპარეზი და წარმოგვიდგინოს სტუმრები. და შემდეგი თემა, რომელზეც ამ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. ევროპული სტანდარტების სამშენებლო მასალების და რკინაბეტონის კონსტრუქციების მწარმოებელი მეგა პროდაქშენი სფეროთი დაინტერესებულთათვის დღეს სემინარს ხსნის, რამდენიმე თემაზე გაწერილი დღის წესრიგი საკმაოდ მრავალფეროვან მიმართულებებს და დისკუსიებს ერთდროულად მოიცავს. ვისთვისაა ეს სემინარი და რა მნიშვნელობა აქვს მას, ამაზე სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. გიორგი ნონიკაშვილის მეგა პროდაქშენის დირექტორს და ფულვიო ბერეტას სტრუქტურამას წარმომადგენელს მასპინძლობთ საქმიან დილაში. მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისათვის. Good morning. Nice to have you here with us. გიორგი, ცოტა მეტი დანიშნულებით შესახებ. ჩვენ ნახეთ მისია ძალიან ამბიციურია. ამ შემთხვევაში გამომდინარე იქიდან, რომ პირდაპირ მიუთითებს ლიდერობის სურვილზე არსებულ ბაზარზე. ვიდრე სემინარის თემაზე გადავალთ, ცოტა მეტი კომპანიის შესახებ და მისი საქმიანობის. კი ბატონო, ეს მეგა პროდაქშენი არის ყოფილი თბილისამდე გრუპი. დიახ. მას შემდეგ რაც გადავწყვიტეთ, რომ მასაწყო კონსტრუქციებზე გადავსულიყავით, დავიწყეთ ძიება კომპანიების, რომლებიც ამ სამშენებლო ბიზნესში არიან და აწარმოებენ დანადგარებს. მოვიძიეთ ესეთი კომპანია ნორდიმპიანტი, ლიდერი კომპანია მსოფლიოში 40 წლიანი გამოცდილებით. ისინი დაგვეხმარნენ ამ ქართლის აწყობაში, ესე ვთქვათ, ნოლიდან ბოლომდე ჩვენთან ერთად იყვნენ, გაატრეინინგეს ჩვენი თანამშრომლები და ოქტომბერში აწარმოეს საქართველოში პროგრამის მეშვეობით გავხსენით ჩვენი ქარხანა და ფუნქციონირებს ოქტომბრის მერე. უბრალოდ იმის გამო, რომ დაახლოებით 25 წელია ასაწყო კონსტრუქციებზე საერთოდ არ ყოფილა საქართველოში საუბარი, ხალხმა არ იცის, რომ ეს ქარხანა არსებობს
და გვინდა უფრო ანუ არ აქვთ ინფორმაციულად კი მაქსიმალურად ვეცადეთ, რა თქმა უნდა, გახსნაც გაკეთდა ისე რომ ტელევიზიით გაშვება, მაგრამ უფრო მეტ ხალხს გვინდა რომ გავაგებინოთ. მოძვარო იყოს, მოძრაობით რომ უფრო მეტმა ხალხმა გაიგოს და კიდევ ერთხელ რას გულისხმობს ეს? ეს არის ასაწყობი კონსტრუქციები, ნიშნავს ანუ მშენებლობაზე დღესდღეობით საქართველოში ვაშენებთ შენდება სახლები მხოლოდ მონოლითით, ანუ ბეტონის ჩასხმა, ფილა ისმება მთლიანად მონოლითი. ასაწყობი გადახურვის ზღურტანიანი ფილა ნიშნავს იმას, რომ ხარხნულად დამზადებული ფილა მოდის მშენებლობაზე და პირდაპირ იდება ანუ არის უფრო მსუბუქი უპირატესობებზე რომ ვილაპარაკოთ, არის უფრო სწრაფი და სიაფითაც ძალიან დიდად განსხვავდება დაახლოებით 40-50%-ით უფრო იაფია ვიდრე მონოლითი მშენებლობა. ჩვენმა კომპანიამ, ასევე ჩვენი შვილობილი კომპანია მეგა კონსტრაქშენი დაავიწყეთ უკვე მშენებლობა 15 სართულიანი საცხოვრებელი სახლის, სადაც ამ ტექნოლოგიებით ზუსტად, დიახ, ამ ტექნოლოგიებით. ზუსტად ჩვენი დღევანდელი სტუმარი ფულიო არის სტრუქტურა ამას წარმომადგენელი, როგორც უკვე აღნიშნეთ, მათაც დაუკავშირდით, ისინიც ლიდერები არიან თავიანთ. აი სტრუქტურა ამაზე მინდა ცოტა მეტი თქვენგან, ბატონ გიორგი და მე უკვე ბატონ ფულვიოსთან გადავალ. კონსტრუქტორები არიან, ესე რომ ვთქვათ, ძალიან მრავალწლიანი გამოცდილებით და ისინი გვეხმარებიან, იმიტომ რომ აურჩიეთ იტალია კიდე რატო. სეისმურად იტალია ვიცით ჩვენზე აქტიურია, დიახ, ბევრად. სეისმიკა საკაც ძალიან, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი საკითხი არის და მათ გამოცდილებას ვიყენებთ ჩვენთან, გვეხმარებიან, ჩვენივე ამ სახლის კონსტრუქციულ ნაწილშიც დაგვეხმარებიან ყველანაირად, გვიდგანან გვერდს. და თვითონ დეტალებზე ალბათ უფრო დეტალურად ილაპარაკებს თავისივე kompania. So, good morning again. დილა მშვიდობისა. Great to have you here with us. George has told us a bit some information about yourself. თქვენი კომპანიის შესახებ გარკვეული ინფორმაცია. Our audience მაგრამ ჩვენს მაყურებლებს სურთ უფრო მეტი ბიზნეს დეტალების გაგება, შესაბამისად გთხოვთ მოგვითხრათ უფრო მეტი თქვენი კომპანიის შესახებ. What your company is doing. და იმის შესახებ თუ რას საქმიანობს თქვენი კომპანია იტალიაში, შემდეგ კი დაუბრუნდეთ საქართველოს იმასთან დაკავშირებით თუ რა არის თქვენი ბიზნები ჩვენს ქვეყანაში. So I'm the director of Strutturama. მე ვარ Strutturamas დირექტორი. In Italy, we provide services in the construction market. ჩვენ ძირითადად მშენებლობის ბაზარზე ვარ დაკავებული ჩვენი საქმიანობით და კერძო სექტორზე ვაკეთებთ აქცენტს. All over the world because და მთელი მსოფლიოს მასშტაბით არის გავრცელებული, ეს იტალიის ბაზარი ამ მხრივ არის მსოფლიო მასშტაბით ლიდერი. და სწორედ ამიტომ ჩვენ ვაკეთებთ აქცენტს საქართველოში, რათა მათ გაუზიაროთ საკუთარი გამოცდილება და შექმნან ახალი სისტემა, ახალი ტექნოლოგიებით, ახალი მეთოდებით და ეს არის აქცენტი იმაზე თუ როგორ აწარმოებ მასალას. ჩემთვის ეს ყველაფერი არის სისტემის ნაწილი. ჩვენ ახლა მომავალში გვაქვს პროექტი დაგეგმილი, რომლის ფარგლებშიც ახალი სისტემის წარდგენას ვაპირებთ. This holocore is already working in the factory. და ეს სისტემა უკვე მუშაობს კონკრეტულ ქარხნებში, შესაბამისად ეს იქნება პირველი ნაბიჯი სისტემური შემუშავებისა. მეორე ნაბიჯი დაკავშირებულია, რა თქმა უნდა, კონკურენციასთან საბაზრო სისტემაში. Totally fabricated with this new system, yeah? With the new system. When we speak about new system, და როდესაც ახალ სისტემაზე ვსაუბრობთ, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა not to think what it was in the past. შევადაროთ ერთმანეთს თუ რა იყო წარსულში, როგორი იყო ეს, როგორ გამოიყურებოდა სისტემა წარსულში. სამშენებლო სისტემა საქართველოში და როგორია ახალი სისტემის უპირატესობა. ახალი სისტემა გააუმჯობესებს არა მხოლოდ ხარისხს, არამედ შესრულების ხარისხს და შესრულების სისწრაფესაც.
ქართულ სისტემაში მოგვიყავით უფრო მეტი ახალი სისტემის უპირატესობის შესახებ თქვენ გვიზიარებთ თქვენს გამოცდილებას გასაგებია ჩვენ არ ვსაუბრობთ წარსულზე და როგორ დრამატულად იცვლება ყველაფერი ყოველდღიურად ეს გასაგებია მაგრამ მოდი მოგვიყავით უფრო მეტი ამ ახალი სისტემის უპირატესობის შესახებ ძალიან ფართო თემა და მოკლედ მისი შეჯამება არის ძალიან რთული თუმცა ყველაზე დიდი უპირატესობა ალბათ დაკავშირებულია რა თქმა უნდა ხარჯების დაბალ მასშტაბებთან და როდესაც ამ მხრივ აწარმოებს საკუთარ ბიზნესს ძალიან მნიშვნელოვანია რომ რაც შეიძლება მეტი თანხა დაიძოვოს და ახალი სისტემა სწორედ ამის საშუალებას გვაძლევს 30%, 40%. შეგიძლია თუ არა ძალიან ზოგადად თქვათ რამდენად დაიზოგება ფინანსები. იქნება 30%, 40% თუ რამდენი პროცენტი იქნება ეს. ვიცი რომ ძალიან რთულია ამის დაპროგნოზირება. ეს ძალიან რთულია ამის ზუსტად თქმა, იქნება if you focus topic by topic ზუსტი პროცენტის დასახელება არის ძალიან რთული. You can save 30%. მაგრამ შეგვიძლია ვთქვათ, რომ დაახლოებით 30%-ით თქვათ შემცირდება დანახარჯები, მაგრამ ეს არ არის საერთო მაჩვენებელი. და თუ კი საერთო მაჩვენებელზე ვისაუბრებთ, მაშინ უნდა ვთქვათ, რომ ვერ ვიტყვით ზუსტ რაოდენობას. როგორია თქვენი ტექნოლოგიები, როგორია თქვენი ექსპერტიზა. მე ვიცი, რომ თქვენ გეგმავთ სემინარების ჩატარებას მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის, რომ გაუზიაროთ ყველას განათლება და თქვენი გამოცდილება. ყველას სჭირდება განათლების მიღება მსოფლიოს მასშტაბით და საქმის კურსში ჩაყენება ახალი სისტემის ფარგლებში. მე ვიცი, რომ თქვენ გექნებათ სემინარი. Who will participate in this seminar? Who is the focus group? კონსტრუქტორები. საქართველოში, ისეთი ძლიერი კომპანიების არქიტექტორები და კონსტრუქტორები ყავს მოწვეული დაახლოებით 120-130 კაცი იქნება დღეს სემინარზე მოწვეული. და გვინდა რომ გავაცნოთ, კითხვებიც იქნება ბევრი, ვიცი და ზუსტად მაგიტომ თხოვეთ ფულიოს ჩამოსვლა და უფრო დეტალებში რომ იყოს პასუხი გაცემული ყველაფერზე. და რო გავაგზავნოთ დღესდღეობით მარტო თქვათ უშვებთ რკინა-ბეტონის გადახურვის ამ ღრუტანიან ფილებს, მაგრამ დაახლოებით თვენახევარში უკვე გვექნება პირდაპირ ასაწყობი კიბის უჯრედები. ცოტა ხანში გვექნება კოჭები უკვე ქართულად დამზადებული, რომელიც რა თქმა უნდა დროშიც იგებ უკვე და დრო თავისთავად ყველამ კარგად ვიცით რომ ფულია. დროში და ფინანსებში მოგებასთან ერთად ხარისხზე ხომ არ ხდება კომპრომისი? არა, რა თქმა უნდა არა, იმიტომ რომ ქართულად დამზადებულია. არის იტალიური დანადგარები დამზადებული, დატრენინგებული თანამშრომლები ყავს და ამიტომ ქართულად დამზადებული ყველას ესმის, რომ რა თქმა უნდა, ბევრად უკეთესი იქნება, ბევრად უფრო ხარისხიანი, სწრაფი. აწყობთ შემდეგ ამ ჩვენ ამას ვამზადებთ, ჩვენთვის რა თქმა უნდა, ჩვენ ვევაშენებთ შეკვეთისგან გამომდინარე, შეკვეთას მიუტანთ ადგილზე ამას ყველაფერს. დამკვეთს. განსაკუთრებული თქვათ ცოდნა ჭირდება მის აწყობას თუ არა, აწყობას თვითონ ადგილზე არა. ქართულად რა თქმა უნდა, ამას ყურადღება უნდა, ხარისხის კონტროლი უნდა და ყველაფერი რა თქმა უნდა. ან კომპანიებს ხომ არ დაჭირდებათ დამატებითი რესურსის დახარჯვა გადამზადებული ამ მიმართულებით კადრებისათვის? რა თქმა უნდა, პირიქით უადვილებთ საქმიანობას მშენებლობაზე. ყველაზე ეს არ ვიტყვი, მაგრამ ერთ-ერთი რთული პროცედურა არის რკინის უჯრედის, ესე ვთქვათ, ბეტონი დასხმა. ყველაზე რთული პროცედურაა, ერთ-ერთი რთული პროცედურაა და წარმოიდგინეთ ეს კიბის უჯრედი მოდის მზად და უბრალოდ ამას ამონტაჟებ. რა ხელა შეკვეთის მომსახურება რა დროში შეგიძლიათ მაქსიმალურად? მაგალითად დღეს ჩვენი ქარხანა მხოლოდ ღრუტანიან ფილებზე რომ ვისაუბროთ, დღეღამეში შეუძლია გამოუშვას 1300 კვადრატული მეტრი. უკვე დღევანდელი კი ბატონო სიმძლავრით. ანუ თვეში დაახლოებით არის 15000 კვადრატული თავისუფლად. ეს არის ხოლმე დასაწყისი, იმიტომ რომ თქვენ უკვე კოჭებს და დიახ, აი თვენახევარში იქნება კიბის უჯრედები, ცოტა ხანში კიდე უფრო კოჭები და გვინდა ნელ-ნელა გადავიდა თლიანად ასაწყობ კონსტრუქციაზე. ტექნოლოგიური განახლება გჭირდებათ თქვენ როგორც ქარხანას თუ უბრალოდ დამატებითი დეტალები არის უბრალოდ დასამატებელი, აი თუნდაც რატო ვამბობ, რომ თვენახევარში იქნება შეკვეთილი გვაქვს უკვე ყალიბები კიბის უჯრედის და მზადდება, ესეც იტალიური კომპანია შეუკვეთეს, ის კონვეიორული წესით იქნება, გიორგი
ყველაფერი. კი, ბატონო, ქართულად. მასალებს საიდან იღებთ? ამაზეც მოგახსენებ, ჩვენი კომპანია, როგორც მოგახსენეთ, ყოფილი თბილცემენტ გრუპია, ჩვენ თვითონ ვაწარმოებთ ცემენტს, ვაწარმოებთ ინერტულ მასალებს, ქვიშაღვორხს. და აქედან გამომდინარე ეს ყველაფერი არის ჩვენივე და ჩვენ თვითონვე უკეთესად, ანუ ჩვენ თვითონვე ვახდენთ ჩვენივე ქარხანაში ამის ყველაფრის კონტროლს, ცემენტის კონტროლს, ცემენტის ხარისხის კონტროლს, ქვიშაღვორხის კონტროლს, ასე რომ და საბოლოო პროდუქციის, რა თქმა უნდა, ხარისხის გაკონტროლებას ვახდენთ ჩვენ თვითონ. ანუ ავყიდულობთ სხვისგან და არ გვაქვს სხვა არ ვართ სხვაზე დამოკიდებულები. ჩვენ თვითონ გვაქვს და ამიტომ უფრო ადვილია ხარისხის გაკონტროლება. მაგალითად რომ გითხრათ დღესდღეობით ბრუტანიანი ფილების მარკიანობა, ესე რომ ვთქვათ, 650 მარკა. 650 ესმის, კარგად შეუძლია წარმოიდგინოს რა სიმძლავრის არის და როგორი ხარისხის არის. ძალიან მაგარი ამბავი. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. და იმედი გვაქვს რომ ამ ინფორმაციას, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ზუსტად იმ სფეროს ადამიანები არიან ჩართულები და ჩვენი მაყურებლები, ვინც იდეაში უნდა იყვნენ მეგა პროდაქშენის და მთელი თქვენი ჯგუფის, ასე ვთქვათ, პროდუქციის მოხმარება. ძალიან ბევრი საინტერესო ამბები შევიღოთ თქვენგან და full videos-გან დღეს რა. Thank you so much for being with us and sharing your experience and I hope that your participation within seminar რომ თქვენი მონაწილეობა სემინარებში იქნება ძალიან სასარგებლო ლოკალური ბიზნეს ასოციაციისათვის და საზოგადოებისათვის. გიორგი ნონიკაშვილს განსაკუთრებული მადლობა მობრძანებისთვის, იგი მეგა პროდაქშენის დირექტორი გახლავთ და ჩვენთან ერთად იყო ასევე ფულიო ბერეტა, იგი იტალიური კომპანია სტრუქტურამას წარმომადგენელი გახლავთ, რომელიც მეგა პროდაქშენთან პარტნიორობთ და სწორედ ერთობლივად გამართავენ რამდენიმე სემინარსაც ამ თემებთან დაკავშირებით და ვიდრე სტუმრებს გავაცილებდეთ კიდევ ერთი თემა უბრალოდ ჩართვა ჩვენი პარტნიორი ოფისიდან დიდი ამბები იყო მსოფლიო ბირჟებზე გასული კვირის განმავლობაში მე მგონი განსაკუთრებული მოლოდინია ამ ჩართვის დღეს რეკორდული სიმაღლეების დაპყრობის შემდეგ Dow Jones-ის ინდექსმა კვირის დასაწყისში ერთ დღეში ლამის 1200 პუნქტი დაკარგა რაც მისი ისტორიისთვის პირადი რეკორდი იყო არც თუ სასიამოვნო მათ შორის პროცენტულადაც სამუშაო კვირის მიწურულს კიდევ ერთი შოკის ასახვა ვნახეთ ახლა ხადური რომ ეждეს აქ შოკუნიას ვიტყოდი ერთი კვირის მონაგარზე უკვე ცოტა უფრო მეც გალტენტაგარტის სათაო ოფისიდან გოგა მელიქიძე გვერტყვის იგი საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელია გალტენტაგარტში და სწორედ მას გადავცემ სიტყვას რომ ამ შემთხვევაში მოგვიყვეს რეალურად რა ხდებოდა ამ ერთი კვირის განმავლობაში და რა დასკვნების გამოტანა შეუძლიათ ინვესტორებს და დაინტერესებულ პირებს გოგა დილამშვიდობის და გისმენთ გიორგი დილამშვიდობის მიესალმები მაყურებელს. ჩვენ ძალიან სწორად აღნიშნე, საკმაოდ სწორად აღნიშნე, ესეთი მაღალი კორექცია, როგორც ამას ვთქვათ, საერთაშორისო ანალიტიკოსები ეძახიან, ანუ ვარდნა საფონდო ბაზრებზე ბოლო 2 წლის განმავლობაში არ მომხდარა და ამის გარკვეულწილად მოლოდინიც იყო და მოდი მიმოვიხილავ ამ საკითხს. გასულ კვირის დასაწყისში დაიწყო ეს და მნიშვნელოვნად დავარდა ამერიკის ზოგადად გლობალური საფონდო ინდექსები, განსაკუთრებით მოდი ამერიკაზე ვისაუბროთ ჯერ დავარდა Dow Jones-ი, დავარდა S&P 500-ი, დავარდა NASDAQ-ი, შეიძლება ითქვას საშუალოდ ჩვენთვის არ იყოს დავარდა დაახლოებით 80%-ით გლობალური საფონდო ბაზრები და მათ შორის ამერიკის ძირითადი ინდექსები. ესე ვთქვათ, ორი რაუნდი იყო ვარდნის, ერთი გასული კვირის დასაწყისის შემდეგ, გასული კვირის შუაში კიდევ უფრო მეტად ესე ვთქვათ დაიწია საფონდო ინდექსებმა, თუმცა აი დღესაც ვხედავთ და გასული კვირის ბოლოსკენ ესე ვთქვათ, დადებითი ტენდენცია ისევ შენარჩუნდა და ისე ვთქვათ, გარკვეულწილად ესე ვთქვათ, თავისი უარყოფითი პერფორმანსი გაიქვითა რაღაც დონეზე. შეიძლება ითქვას, რომ თუ იანვარი საკმაოდ კარგად დაიწყო ამერიკული საფონდო ინდექსებისთვის და ზოგადად გლობალური საფონდო ინდექსებისთვის და ჩვენ დავინახეთ 8%-იანის და ეს 8%-იანის და როგორც უკვე აღნიშნეთ, შემცირდა და დღეს ამერიკული საფონდო ინდექსები დაახლოებით უარყოფით 2%-იანი ზით არიან, უარყოფითი და აქვთ უარყოფითი პერფორმანსი აქვთ წლის დასაწყისიდან დღემდე. ყველაზე ნაკლებად შეიძლება ითქვას, რომ NASDAQ-ზე აისახა ის, იმიტომ რომ ჩვენ როგორც ვიცით, NASDAQ-ი NASDAQ-ში შედის უფრო ტექნოლოგიური კომპანიები და დაახლოებით NASDAQ-ი არის 0.4%-დან 0.5%-მდე შემცირებული წლის განმავლობაში, ხოლო Dow Jones-ი და S&P 500-ი სადღაც 2%-ით 2.9% არიან შემცირებული წლის დასაწყისიდან დღემდე. იმ დროს, როდესაც კიდევ ერთხელ ვიტყვი, იანვრის ბოლოსკენ იყო მათი ესე ვთქვათ ისტორიული მაქსიმუმამდე და 8%-იან ზრდებს აჩვენებდნენ ამ ერთი თვის განმავლობაში ამერიკული საფონდო ინდექსები. ნიშნავს ასევე დავარდა ვიტყვი ნავთობის
ავტობუს პასის წლის დასწრებთან დღემდე შემცირებულია დაახლოებით 6%-ით. ყველაზე ნაკლებად აისახა ეს ოქროს პასი, იმიტომ რომ ოქრო უფრო მეტად წარმოადგენს დაცვის აქტივს ამერიკულ საფონდო ინდექსებთან მიმართებაში, შესაბამისად ოქროს პერფორმანსი წლის დასწრებთან დღემდე არის რაღაც 1.5%-იან დადებით ზრდაში. რო ვისაუბროთ გამომწვევ მიზეზებზე, რაც ყველაზე საინტერესოა ალბათ მაყურებლისთვის, ეს არის ჩვენ წინა მიმოხილვებში ვთქვით, რომ 2019 წლის საინვესტიციო ბაზრებზე ვსაუბრობთ 2019 წლის განმავლობაში, ჩვენ ვთქვით, რომ მთავარი გამოწვევა მსოფლიო საფონდო ბაზრებისთვის არის საპროცენტო განაკვეთები და ესე ვთქვათ მონეტარული პოლიტიკა, რასაც აირჩევს სხვადასხვა ეკონომიკების, განვითარებული ეკონომიკების ცენტრალური ბანკები და ეს პროცესი შემდეგნაირად მუშაობს, როცა ეკონომიკაში არის კარგი დინამიკა და ჩვენ ბევრჯერ ვთქვია, რომ განვითარებულ ეკონომიკებში მოლოდინები ეკონომიკური ზრდის მიმართულებით არის საკმაოდ დამაჯერებელი და არის ვთქვათ ოპტიმისტური. ამან შექმნა გარკვეულწილად ინფლაციური ფონი და ანუ არ შექმნა ინფლაციური ფონი, მაგრამ იქაჩნდა მოლოდინი, რომ შექმნა გარკვეული ინფლაციურ ფონს, რასაც მოყოლოდა შემდეგ უკვე ცოტა მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება, ეს ყველაფერი მოლოდინებში ჩაიდო, მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება აისახება საპროცენტო განაკვეთებზე და ხდება როგორც ეს საპროცენტო განაკვეთების ზრდა და შესაბამისად აი ამ მოლოდინმა რომ შეიძლება გაზრდილი იყოს საპროცენტო განაკვეთები გამომდინარე კარგი ეკონომიკური მოლოდინებისა და ესე ვთქვათ გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკის შედეგად ამან გამოიწვია გაყიდვები გლობალურ საფონდო ბაზრებზე, იმიტომ რომ თუ საპროცენტო განაკვეთები გაიზარდა მსოფლიოში, ეს რა თქმა უნდა მოახდენს კორექციას მსოფლიოს კაპიტალის ბაზრებზე. ეს იყო ერთი ესეთი მთავარი მიზეზი, მეორე არის ის, რომ თვითონ ამერიკის სენატმა უახლოესი 2 წლის ხარჯვითი გეგმა დაამტკიცა, შეიძლება ითქვას, რომელიც და ამავდროულად ანალიტიკოსები ძახიან, რომ ამერიკაში მოხდა საგადასახადო რეფორმა, რაც ნიშნავს, რომ ამერიკის ეს ვთქვათ ბიუჯეტი შედარებით ნაკლები თანხები შემოვა. და ანუ შემცირებული შემოსავლები ამერიკის ბიუჯეტში, ესე ვთქვათ, უახლოესი 2 წლის ხარჯვითი გეგმა დამტკიცებული. ამავდროულად არის საუბარი, რომ ამერიკამ აი ამ ესე ვთქვათ ფონზე შეიძლება დამატებით 1 ტრილიონი კიდე დამატებით ცეცხლი იყოს. ეს ყველაფერი, ეს ანალიზი შეიძლება ითქვას დაიდო გასული კვირის 4 შაბათს, ამან კიდე დამატებით გაყიდვები გამოიწვია მსოფლიოს კაპიტალის ბაზრებზე. ეს იყო ძირითადი გამომწვევი მიზეზები, კიდე იძახიან, რომ არის მსოფლიოში ჩვენ ვიცით, რომ არის უფრო მეტად ელექტრონული ვაჭრობა, ანუ ესე ვთქვათ ალგორითმული ვაჭრობა თელი მოცულობის სადღაც 30-40% და ამანაც ხელი შეუწყო ესე ვთქვათ გაყიდვების უფრო მეტ გააქტიურებას ბაზრებზე. თუმცა ეს ერთის მხრივ ამან გარკვეულ ბაზრებმა ერთის მხრივ კორექცია გამოიწვია, ანუ დავარდა. ესაც ცოტა ვერ ვიტყვით იმას, რომ ეს იყო ეს მიზეზები, რაც ჩამოთვალე იყო მნიშვნელოვნად გამსაზღვრელი გაყიდვების გამოწვევის, თუმცა იმდენად მსოფლიო ელოდებოდა ბოლო 2 წლის განმავლობაში, რომ გარკვეული კორექცია მომხდარიყო, რომ ამ ესე ვთქვათ შეიძლება ითქვას არაკრიტიკულმა მიზეზებმა გამოიწვია ამ ხელა ვარდნა საფონდო ბაზრებზე 10%-იანი ვარდნა დაახლოებით. მეორეს მხრივ ეკონომიკა ამერიკაში და გლობალურადაც საკმაოდ ნორმალურად გამოიყურება, ამერიკაში საკმაოდ შემცირებულია უმუშევრობა, მოლოდინები ეკონომიკური ზრდის მიმართ არის საკმაოდ დადებითი, კომპანიების მომგებიანობა საკმაოდ კარგად გამოიყურება. ერთ სიტყვით გლობალური ანალიტიკოსები იძახიან, რომ მოკლევადიან პერსპექტივაში განსაზღვრა ამერიკის საფონდო ბაზრებზე რა მოხდება რთულია, მაგრამ ძელვადიან საშუალოვადიან პერსპექტივაში და ძელვადიან პერსპექტივაში მოლოდინი არის, რომ ამერიკის საფონდო ინდექსები ისევ ეს ვთქვათ ზრდას განაგრძობენ და აი ამ ვარდნას გახვითავენ გარკვეულ პერიოდის განმავლობაში. მოსალოდნელი იყო ის, რომ როცა ესეთი მდგომარეობა და ამერიკაში კაპიტალის ბაზრები მცირდება, ანუ აქციების გაყიდვები იწყება, როგორც ეს თანხების გადადინება ხდება ხოლმე უფრო დაცულ აქტივებში, ანუ ფიქსირებული შემოსავლის ფასიან ქაღალდებში, ობლიგაციებს გულისხმობ. შესაბამისად დავინახეთ ჩვენ საკმაოდ გაზრდილი მოთხოვნა ამერიკის აღაზრდა ობლიგაციებზე და ესე ვთქვათ investment grade bondებზე, რაც არის დაბალრისკიან ამერიკის კორპორატიულ ობლიგაციებზე, ანუ რეალთელი თანხები, გამოსული თანხები და გამონთავისუფლებული თანხები აქციებიდან გადაინაცვლეს ობლიგაციებში და ამერიკის აღაზრდა ობლიგაციებში, რაც საკმაოდ მოსალოდნელი იყო ამავდროულად. გადავალ ევროპაზე, ევროპაშიც ბუნებრივია დავინახეთ ჩვენ გასული კვირის განმავლობაში მაღალი ვარდნები და არ მარტო ევროპაში, კიდევ ერთხელ გლობალურად აზიაში და განვითარებად ეკონომიკებში ყველგან იყო შემცირება. ევროპაში ყველაზე მეტად შემცირდა ინგლისის, ბრიტანეთის საფონდო ინდექსები, FTSE 250 და FTSE 100 და ამაზე უნდა მოგვიანებით ვიტყვი. რაც შეეხება DAX-ი და CAC და STOXX 600, რომელიც აი ევროზონის მთავარი ინდექსებია, მათში ჩვენ დავინახეთ რაღაც 8%-იანი ვარდნა, ანუ წლის განმავლობაში ისინი საკმაოდ გაზრდილები იყვნენ იანვრის თვეში და დღესდღეობით არის რაღაც 1.3-1.5%-იან შემცირებას აჩვენებენ. ევროპაში კიდევ უფრო მეტად ესე ვთქვათ ოპტიმისტური და დადებითი მოლოდინებია ეკონომიკის მიმართ, შესაბამისად ევროზონაში მაგალითად ეკონომიკური კლიენტთა
პროდუქტის და გაზარდეს. ადრე საუბარი იყო, რომ ევროზონის ასე ვთქვათ საშუალო თვლიანი ეკონომიკა გაიზრდებოდა 2.1%, დღეს საუბარია, რომ გაიზრდება 2.5%, ამავდროულად გაზრდილია თვითონ მოხმარება ევროპულ პროდუქტზე, ანუ ჩინეთის მხრიდან იმპორტია გაზრდილი, საკმაოდ აბალანსებული მონეტარული პოლიტიკა, კომპანიები საკმაოდ კარგ შედეგებს აჩვენებენ ფინანსური თვალსაზრისით, ასე რომ ანალიტიკოსები იძახიან, რომ 2018 წელი შეიძლება ფინანსური კრიზისის შემდეგ ერთ-ერთი ყველაზე დადებითი წელი იყოს ევროპისთვის 2018 და 2019 წლები. რაც შეეხება ბრიტანეთს, ბრიტანეთში ინფლაციური ფონი ნამდვილად შეინიშნება, ბრიტანეთში არის 3%-იანი ინფლაცია და 3.1% იყო გასული წლის ბოლოს, აი მიმდინარე წლის განმავლობაში არის 3% ინფლაცია. გასუკვირად იყო ბრიტანეთის ცენტრალური ბანკის, ინგლისის ცენტრალური ბანკის მონეტარული პოლიტიკის შეხვედრა, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ინფლაციური ფონია და მიუხედავად იმისა, რომ ინვესტორების საზოგადოება ელოდებოდა, რომ მოხდებოდა მონეტარული საპროცენტო განაკვეთის გაზდა არ გაზრდილა, იგი 0.5% დარჩა, თუმცა ამან კიდევ უფრო მეტი მოლოდინები გააჩნია იმის, რომ შემდეგში ბრიტანეთი ნამდვილად გაზრდის თავის მონეტარულ პოლიტიკას, ანუ გაამკაცრებს მონეტარულ პოლიტიკას. აქედან გამომდინარე, ეს გამოიწვია საპროცენტო განაკვეთების დაზრდა, რამე თუ ეს გამოიწვია საპროცენტო განაკვეთების დაზრდას, ამან ახლავე გამოიწვია ბრიტანეთის სახელმწიფო ობლიგაციების გაყიდვები, იმიტომ რომ როცა საპროცენტო განაკვეთი იზრდება, როგორც წესი ჩვენ ვიცით, რომ არსებული ობლიგაციებიდან ინვესტორები გამოდიან. გადავალ აზიაში, იაპონიაშიც რა თქმა უნდა იყო მაღალი ვარდნები საფონდო ინდექსების დაახლოებით 8%-ით შემცირდა ძირითადი საფონდო ინდექსები იაპონიაში. ნიკეი წლიდან დღემდე შემცირებულია 6%-ით, ტოპიქსი რომელიც არის ნიკეის ყველაზე მსხვილი ინდექსი შემცირებულია 4%-ით და ტოპიქსი მსხვილი კომპანიების ინდექსი შემცირებულია ასევე 6%-ით წლიდან დღემდე. თუმცა იენა გამყარებულია დოლართან მიმართებაში 108 ფარგლების მონაკვეთის ფარგლებში ივაჭრება, როცა წლიდან წლში ივაჭრებოდა 112 ფარგლებში, საკუთარ 3.3%-იანი გამყარება აქვს იენას. იაპონიაშიც მოლოდინია, რომ ეკონომიკა კიდევ უფრო კარგად გაიზრდება, ვიდრე მას წლის დასაწყისში ელოდებოდნენ. შესაბამისად 2018 და 19 წლის ეკონომიკური ზრდები გაზარდეს 1.3%-იან 1.5%-ამდე 2018-ში და 1.2%-იან 1.4%-ამდე 2019-ში, ანუ ეკონომიკური მოლოდინების მაჩვენებლები გაიზარდა იაპონიაში. ამავდროულად ისინი იძახიან, რომ ინფლაციური ფონი არ აქვს ქვეყანაში 1.2% აქვს, ინფლაციის ტარგეტირებული ინფლაციაა 2%. აქედან გამომდინარე, იაპონიაში არ ელოდებიან არანაირი მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებას და ჩვენ ვიცით, რომ იაპონიაში ზოგადად მსოფლიოში ყველაზე შერბილებული მონეტარული პოლიტიკაა, სწორედაც იმის გამო, რომ მოხდეს ეკონომიკის ზრდისთვის მაქსიმალურად ხელი შეწყობა. რაც შეეხება ჩინეთში, რომ შევხედავთ მსოფლიოს ფინანსურ ბაზრებს და ინდექსების ვარდნას, ყველაზე მეტად ჩინეთში დავარდა ინდექსები, 15% დავარდა შანხაი კომპოზიტი და მეორე ყველაზე მსხვილი ინდექსი ჩინეთის, 9% დავარდა ჰონკონგში ინდექსები და კვირის განმავლობაში ესეთი მაღალი ვარდნა გლობალური ფინანსური კრიზისის შემდეგ აზიის ბაზრებს, ჰონკონგის ბაზარს არ ახსოვს. თუმცა ანალიტიკოსები იმასაც აღნიშნავენ, რომ ჩინეთში კომპანიების ფინანსური მაჩვენებლები საკმაოდ კარგად გამოიყურება, დამაჯერებლად გამოიყურება და ეს ვარდნა შეიძლება ყველაზე სწორად და ყველაზე სწრაფად ჩინეთში მოხდეს ამის ესე ვთქვათ დადებითი კორექცია და ესეთი აღმავალი ტრენდი დაიჭიროს ჩინურმა საფონდო ინდექსებმა. რაც შეეხება ზოგადად სხვა განვითარებად ეკონომიკების მნიშვნელოვნად შემცირდა დაახლოებით 9% და ზოგადად გაჩნდა მოლოდინი, რომ რამე თუ მსოფლიოში შეიძლება ინფლაციური ფონის გამო გაიზარდოს საპროცენტო განაკვეთები, განვითარებად ეკონომიკებს გაუჭირდებათ ესე ვთქვათ დაბალ ფასად ფულის მოტანა თავიანთ ეკონომიკებში და ზოგადად ინვესტორებიც გააძვირებენ თავიანთ ინვესტიციებს განვითარებად ეკონომიკებში. შესაბამისად უფრო მეტი ეფექტი და უფრო მეტი ვარდნა დაინახეს განვითარებად ეკონომიკებმა. გარკვეული კვლევით დაახლოებით 30 იანვრიდან სადღაც 4 მილიარდი დოლარი გავიდა განვითარებადი ეკონომიკებიდან განვითარებულ ეკონომიკებში და ეს ძირითადი გასვლა მოხდა უფრო სამხრეთ კორეიდან, ტაილანდიდან და აი ესე ვთქვათ ამ ზონის განვითარებადი ეკონომიკებიდან შესაბამისად ამ ქვეყნებში ყველაზე მეტი ვარდნა დავინახეთ ჩვენ საფონდო ინდექსებით. რო შევაჯამოთ ის რომ სოფლიო ელოდებოდა ის რომ ბოლო 2 წელია იმდენად გაზრდილია საფონდო ინდექსების ფასები, რომ სოფლიო ელოდებოდა გარკვეულ კორექციას, ანუ ვარდნა საფონდო ინდექსების უბრალოდ ვერ ხედავდნენ ამის გამომწვევი კრიტიკული მიზეზი რა უნდა ყოფილიყო. ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში ეს მიზეზი თუ შეიძლება მიზეზად ჩაითვალოს, აღმოჩნდა გარკვეული ესე ვთქვათ ინფლაციური
ინვესტიციური ფონი, რისი მოლოდინიც არის ამერიკაში და ასე ვთქვათ ევროზონაში, რამაც ეკონომიკა საკმაოდ კარგად ვითარდება და ეს ეკონომიკა კარგად იზრდება, ეს იწვევს ინფლაციას და ინფლაცია იწვევს მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებას, მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება იწვევს საპროცენტო განაკვეთების გაზრდას, ხოლო არსებულ მსოფლიოს განვითარების ფონზე საპროცენტო განაკვეთების გაზრდა როგორც წესი დამოიწევს კაპიტალის ბაზრებიდან გამოსვლას. ეს მოლოდინების რეალიზება მოხდა და ამიტომ დავინახეთ ჩვენ გასული წლის განმავლობაში ესეთი მაღალი ესება ითქვას ვარდნებით საშუალო შეიძლება თქვათ რომ 8-10%-ით შემცირდნენ ინდექსები, რომელიდანაც სადღაც ნახევარი უკვე ესე ვთქვათ ინდექსებმა გამოასწორეს და ის უარყოფითი ფონიდან გამოვიდნენ. თუმცა წლიდან დღემდე მაინც ინარჩუნებენ 2-3%-იან ნეგატიურ ტერიტორიაში ყოფნას, იმ დროს ესეც კიდევ ერთხელ აღნიშნა 30 იანვრის მდგომარეობით ისინი 8%-იანს დაში იყვნენ. მადლობა დიდი. ესეა გალტენტაგარტი და გოგა მელიქიძემ საკმარისი ერთი კვირა გამოტოვონ საქმიან დილაში და არ ჩაერთონ, ეგრევე ჩამოიშლება ყველა ინდექსი და ეგრევე სად არის არანაირი ფუფუნება ამისი არა გვაქვს. და მუდმივად უნდა გეჭიროთ პულსზე ხელი, იმიტომ რომ ადამიანები, ინვესტორები და საქმიანი დილის მაყურებლები ელიან თქვენს ყველაზე კომპეტენტურ სიტყვას. მადლობა კიდევ ერთხელ, ჩვენ გავდივართ მოკლე რეკლამაზე და სულ მალე ძალიან საინტერესო თემით დაგვიბრუნდებით. კომპანია ნილი და მისი დირექტორი იქნება ჩვენი გადაცემის სტუმარი. დაგველოდეთ. ბაღების კვებით მომსახურებასთან დაკავშირებით საზოგადოებაში გაჩენილი კითხვები და აჟიოტაჟი, რომელმაც ფორმა არაერთხელ იცვალა. მათ შორის ერთ-ერთი თავადი კომპანიის მიმართ გაჩენილი კითხვები იყო, რომელიც საბავშვო ბაღებს კვებით მომსახურებას უწევს. შეფასე ნილმა მედიისათვის განცხადება გაავრცელა და ამ კითხვების საპასუხოდ განმარტა, რომ ყველა სტანდარტს აკმაყოფილებენ. მე მინდა მეტი იცოდეთ კომპანიის შესახებ, რომელიც 2005 წლის 22 აპრილს არის დაფუძნებული. ეს არის კომპანია ნილი და იგი პურფუნთუშეულის წარმოებასთან ერთად წლებია სხვადასხვა სახელმწიფო დაწესებულებებს უწევს მომსახურებას. კომპანიის პორტფელი მოცულობითია საკმაოდ და დღეს ამ კომპანიისგან მისი მისამართით გაჩენილი კითხვების პასუხს ველით. მასპინძლობთ კიდეც კომპანიის დირექტორს, ჩვენთან ერთად არის ბატონი კახა გიორგაძე, კომპანია ნილის დირექტორი. დიდი მადლობა მობრძანებისთვის და დილამშვიდობის და ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ნებისმიერ ესეთი ტიპის დაძახილზე კომპანია არის ძალიან სწრაფად გასცემს პასუხებს ყველა იმ კითხვას, რომელიც არსებობს და ამას ვაფასებ მიუხედავად იმისა, რომ ბიზნეს საზოგადოებაში ესეთი კულტურა ჯერ არ არის ბოლომდე ჩამოყალიბებული. დავიწყოთ საბავშვო ბაღების თემით. იცი როგორ არის კი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ მაინც რა გამოცდილების კომპანიაა რეალურად, იმიტომ რომ 2005 წელი არ არის უკვე პატარა პერიოდი ბატონ კახა საიმისოთ, რომ პორტფელი საკმაოდ შთამბეჭდავი არ შემდგარიყო. მოგახსენებთ, დაარსებულია კომპანია ნილი 2005 წელს. ნილის სახელწოდება წარმოშობილია ჩემი შვილის და ჩემი პარტნიორის შვილის სახელიდან, ნიკოლოზ და ილიასგან დაარსდა ნილი. 2005 წლიდან დღემდე გასულია 13 წელი. ამ 13 წლის მანძილზე კომპანია ნილი ემსახურებოდა იმ 2005 წელს საბავშვო ბაღების მომსახურება ეს გამოხატული იყო მაშინ ნაწილობრივ იყო პროდუქტის მიწოდება და მთლიან ბაღებს, ანუ მთელი თბილისის მასშტაბით ბაღებს მომსახურებოდით პურფუნთუშეულით ასევე. ხოლო პროდუქტს ცალკეულ რაიონებში პროდუქტის მიწოდება იყო, არა კვებითი მომსახურება, მე მე ამას ხას უსვავ. 2007 წლიდან კვებითი არა პროდუქტის მიწოდება უკვე ჩვენ აღარ მიგვიღია მონაწილეობა რუსში და გაგრძელდა 2008 დღემდე პულს ვაწვდით საბავშვო ბაღებს. იყო 165 ბავშვი, ახლა არის 171. ეს გამოცდილება და ლოჯისტიკურად ეს დავალებული ჰქონდა და დილით 9-დან 10-ის ნახევრამდე, მაქსიმუმი 10-ის ნახევარი ყველა ლოკაციაზე ჩვენი პური მიტანილია თავისი ფუნთუშით, როცა იყო ფუნთუშა მენიუში ჩადებული. ასევე 2007 წლიდან ჩვენ ვემსახურებით ეხლაც, დავიწყეთ მომსახურება ჯარის საქართველოს ჯარის ნაწილებს, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეცნაზს, ასევე 2008 წლის მოვლენების დროს ვემსახურებოდით იმ ადამიანებს, რომლებიც სამწუხაროდ დატოვეს თავის საცხოვრებელ ადგილებში, იძულებით გადაადგილეს პირობებს, რომლებიც საკმაო რაოდენობა იყო. დაახლოებით იყო გაეროს პროგრამა და გაეროს პროგრამაში ვიყავით ჩართულები და ვასწავლეთ სხვადასხვა დასახელების პროდუქტს და მათ შორის ასევე იყო პურიც, რომელიც
საკმაოდ ისეთი ძნელად შესაძლებელი და თუმცა ეს დავძლია ჩვენ იმ პირობებში, რა პირობებში მაშინ ვიმყოფებოდით. ასევე 2010 წელს მე ამით და ჩვენი კომპანია ამით ამაყია, ჩვენ ავაშენეთ ქარხანა სულ ნულიდან ხსნის დაწესებულებაში, სადაც დასაქმებული იყო 30 პატიმარი, მჟავდებული უпростоრად 10 დღის მუშაობის, სადღაც 10 დღე მუშაობაში ისინი იღებდნენ ხელფასს 300 ლარამდე. 2011 წელს ავაშენეთ უკვე რუსთავის კოლონიაში და ჯამში გამოვიდა რომ ჩვენ ყავდა დასაქმებული 50-55 მჟავდებული დასაქმებული, რომელმაც შეისწავლეს ეს პროფესია და ნაწილობრივ სადღაც მათი დასაქმებიდან სადღაც 6 თვეში უკვე დამოუკიდებლად შეძლეს ის რომ ფუნქციონირებს ორივე საწყობი ადგილზე ბატონო გახა? სავარაუდოდ ფუნქციონირებს. ჩვენ აღარ აქვს შეხება სამწუხაროდ, მაგრამ მე მგონი ფუნქციონირებს. კი, იმიტომ რომ ჩვენ ყავდა პენტენციალური სისტემის სამინისტროს წარმომადგენელი, ამასინათ და რომელმაც ერთ-ერთ ასე ვთქვათ, кейსად გითხრა, რომ ამაში არის საკმაოდ სოლიდური საწარმოა აშენებული თავის დროზე, როცა ავაშენეთ, იმიტომ რომ საკმაოდ მოცულობითი იყო ჩვენ და სამწუხაროდ მაშინ, ძალიან დიდი იყო მჟავდებულთა რაოდენობა ამ დაწესებულებებში და საკმაოდ ისეთი სოლიდური საწარმოებია აშენებული ორივე. კარგი, გასაგებია. მოდი დავუბრუნდეთ ტენდერის თემას. რა გახდა მაინც ტენდერის განმეორებით ჩატარების მიზეზი? აი ამაზე ვისაუბროთ. პირველ ტენდერზე, რომელიც ჩატარდა 21 დეკემბერს 2017 წლის, ჩვენ გვქონდა ტექნიკური ხარვეზი ერთ-ერთ სულ 2 ლოტად იყო, ერთ-ერთ ლოტში ტექნიკური ხარვეზი გამოიხატებოდა იმაში, რომ ეს საგარანტიო წერილი გვიან იყო ატვირთული ჩვენს მიერ, გვიან იქნა აღებული, ხოლო შემდეგ დისკვალიფიკაცია გამოიხატა იმაში, რომ ახაც ტექნიკური ხარვეზი იყო, ერთ-ერთ ხელშეკრულებაზე არ იყო ბეჭედი დასმული. და ამით ან საბუთებთან დაკავშირებული პრობლემა იყო და არა არავითარ პროდუქტთან იყო საბუთებთან დაკავშირებული, კიდევ ერთხელ ხაზმას დავუშვებ, ერთ ლოტში არ ქონდა და დისკვალიფიკაციას მოგწეს მაშინვე ის რა ქვია, საგარანტიო და მეორეში არ ქონდა ბეჭედი დარტყმული და მოგწეს დისკვალიფიკაცია. ეს იყო და ეს. თუმცა შემდეგ სხვა პრეტენდენტებს ვერ დააკმაყოფილეს სატენდერო მოთხოვნები და როგორც დაბალი ფასის მქონე კომპანიას დაგვიძახეს ჩვენ მივიღეთ შემოთავაზება 12 იანვარს და 15 იანვარს საჭირო იყო მიწოდება და კვებით აღდგენა, კვებითი მოსახურების აღდგენა 171 საბავშვო ბაღში, რომელიც ჩვენმა კომპანიამ ეს მის წინაშე დასახული ამოცანა მე მგონი ხარისხიანად შევასრულეთ და დღემდე ვასრულებთ და ვცდილობთ რომ შევასრულოთ. 3 დღეში უნდა 3 დღეში 171 ბაღში მიწოდება აღდგა, მიწოდებული იქნა პროდუქტი და კვებითი მოსახურება დავიწყეთ. 12 იანვარს ხელშეკრულებები შეგიძლიათ მეჩემი და სამი განახლებული მენიუთი, ხო ბატონო? კი, განახლებული მენიუთი 12 იანვარს საღამოთი, სადღაც 7-8 საათზე დასრულდა ხელშეკრულებებზე ხელის მოწერა. 13 და 14 იყო ძველით ახალი წელი, კარგად გახსოვთ და 15-ში დილით 171-ვე საბავშვო ბაღში კვებითი მომსახურება დაიწყო. თქვენ რომ ამბობთ რომ ხარისხიანი იყო, ანუ ეს ერთია კომპანიის ხელმძღვანელის მხრიდან განცხადება, მაგრამ მშობლების კითხვები მეორე, ანუ რითი არის გარანტირებული ეს ხარისხი ამ შემთხვევაში, ვინ ამოწმებს, როგორ მოწმდება? ოფიციალურ დოკუმენტაციაში ჩვენ ასევე ISO-ს თემაც ვნახავთ. მენეჯმენტის ISO გვაქვს. მენეჯმენტის ISO. არა, მარტო. მაგකედან მომდინარეობს უამრავი. არა, გვაქვს მენეჯმენტის ISO და გვაქვს კვებითი უსაფრთხოების ISO 22000 ასევე. ეს სხვადასხვა 22000-იც არის. კი, ორივე გვაქვს კომპანიას. რაც შეეხება თქვენ კითხვას, პროდუქტი რომელიც არის იმპორტირებული, ჯერ საბაზო პროცედურების დროს გადის თავის ღარიზის შემოწმებას, შემდეგ ამ ბოლო რაც ჩვენ ამ პროგრამაში ვარ ჩართულები და მემსახურებით საბავშვო ბაღებს, რამოდენიმეჯერ ჩვენს მიერ და ჩვენი მაკონტროლო ორგანოების მიერ ეს პროდუქტები მიტანილი იქნა ლაბორატორიაში, რომელსაც არც ერთხელ არ გამოვლინდა რამე ხარისზე, დარღვევები და ასე შემდეგ. მე ამით შემიძლია. რომელ ლაბორატორიაში ამოწმებთ? არის ჰიგიენის ინსტიტუტი, არის წერეთელზე ლაბორატორია, არის ასევე იმაში რა ქვია, თემკის კერმიოლოგიაში, აი ამ სამ ლაბორატორიაში. აკრედიტებული ლაბორატორია. ბატონ გახა,
სამეთში ხელშეკრულების გაფორმებისას, ანუ მე მაინტერესებს რა პრინციპით არჩევთ ბაღისთვის, ანუ ბაღებისთვის მისაწოდებელ პროდუქციას. ეს ხელშეკრულების ნაწილია, ნილი იღებს ამაზე გადაწყვეტილებას, თუ აი რა ფორმით ხდება ეს ამბავი. სამეთში, ანუ თქვენ ხელშეკრულების დადების მომენტში მან ისაზღვრება ეს ყველაფერი? ანუ ხელშეკრულებით არის განსაზღვრული, გაწერილი რა პროდუქტია მისაწოდებელი. სამეთში დილით შემოვიდა შეკვეთები ჩვენი მერზე უკვე საბავშვო ბაღებიდან, რომელიც იყო ჩვენს მიერ შესასრულებელი და ეს უკვე დაჯამდა 171 ბაღის კერძოდ სხვადასხვა პროდუქტები და მოხდა ჩვენს მიერ მათი შეძენა, რომელსაც ჩვენ ვაწარმოებდით მათი წარმოება და მოხდა 14-დან 15-ში მოხდა მათი უკვე ამ დისტრიბუცია და გატანა ამ ობიექტებზე. გარდა ხორცისა და ხორცზე ხელშეკრულებით ესაც მნიშვნელოვანია ხორცის პროდუქტი არის ესეთი დაკვირიდან და გაციების პერიოდი უნდა გაიაროს და აუცილებლად ეს პერიოდი ეს დრო უნდა ჩაეტიოს 14 საათში. ანუ ესეც მნიშვნელოვანია მე ლიმიტირებული გვაქვს ესო 14 საათში დაკვირიდან უნდა გაცივდეს, უნდა დაფასოვდეს და 14 საათში უნდა იყოს მიწოდებული. თქვენ უზრუნველყოფთ ამ პროცესს გაციება დაფასებების ნაწილსაც თუ ჩვენი პარტნიორი კომპანია ამ პროცესს უზრუნველყოფენ სადაც იკვლება ხორცი, იქ ცივდება, შემდეგ ფასოვდება, რბილდება უпроსორედ და შემდეგ უკვე სპეციალური კონტეინერი, რომელიც ილუქება და მიწოდება ხდება 171 ობიექტზე. და კვირაში არის სამჯერ ხორცი. ბატონო გახა, ის რაც საქართველოში იწარმოება ანა უკაცრავად, ის გასაგები, აი მაგალითად ის რაც არ გვაქვს ჩვენ და იმპორტირებულია, აი თუნდაც იგივე ბანანის ჩანაცვლება მაგალითად ქართული პროდუქტი და არის შესაძლებელი თევზი თუნდაც კი ბატონო. აი მაგალითად ჩვენ წავედით რა პრობლემასაც იყო საახალწლო პერიოდი და დიდი პრობლემა წარმოიშვა თევზთან დაკავშირებით. დეფიციტია. ეხლაც დეფიციტია ეს თევზი, საერთოდ არ მოიხმარება, მარტო საბავშვო ბაღებში მოიხმარება. ჩვენს მიერ მოძიებული იქნა კომპანია, რომელიც ეხლა ამ თევზს სადღაც 20-22 თებერვლისთვის ეს დაიწყო. ჩვენთვის თუცა ნათელი გახდა რომ ეს უნდა შეგვესრულებინა. უკვე მოძიებული ყავა და გასული არის სადღაც თვეზე ცოტა მე თვე არის დღეს 30 დღე და სადღაც ერთ დღეში ველოდებით რომ ეს პროდუქტი ჩამოვა თევზი, მაგრამ აქ მოვიძიეთ შემდეგ შეძენილი იქნა თევზი გაყინული, რომელიც იგივე ორაგულის ოჯახიდან იყო და შემდეგ მოხდა მათი და ისა რა ქვია -3 გრადუსზე მე საუბრობ ტექნოლოგიური პროცესი არ დარღვეულა, მოხდა მათი დაფილავება. თუმცა ეს საკმაოდ ისეთი შრომატევია და დაუძლეველი არ იყო, მაგრამ საკმაოდ გაუჭირდა აქაც არსებულ წარმოებას, რომ ეს რაოდენობა შეესრულებინა და გაეწია და საზოგადოებრივ მაგალითად ამას თუ ასრულებენ სადღაც 5-6 საათში, აქ მას უნდებიან 4-5 დღე ის გადამუშავებას. თუმცა ამ თევზის თვითონ თევზი რო შეგვეძინა, ამაზეც უკვე პრობლემებია, რაღაც მარაგები ამოიწურა და აქედან გამომდინარე აი საზოგადოებრივ იმპორტი საერთოდ ხელს უშლის ამ პროგრამის იმას და უკეთესი იყო ჩემი აზრით, რომ იგივე თევზი ყოფილიყო თქვა კალმახის სახით წარმოდგენილი, რომელიც საქართველოში უფრო ხელმისაწვდომია და ის იყო ჩემი აზრით. ხოლმე გიფიქრეთ შესაბამისად, რომ ადგილობრივი წარმოებით ჩაგენაცვლებინათ სხვადასხვა მიმართულებით პროდუქტები. გიპასუხეთ კითხვაზე, რომ თქვენ გაფართოებული ყავით ამ მიმართულებით, რომ თქვენთან ქონდათ ცდომა უკვე კონკრეტულ პროდუქტზე. სამი დღით ადრე თუ უთხრეს კომპანიას რომ უნდა შეიტანო. სამი დღით ადრე კომპანიას უთხრეს რომ უნდა შეიტანოთ, ხომით მიმართეთ შემდეგ და იქვე მოხდა ის რომ ორშაბათს იყო თევზი მისაწოდებოდი და მოხდა ჩანაცვლება ხორცით, ოღონდ ჩანაცვლება ესე მოხდა რომ ხელშეკრულების პირობიდან გამომდინარე რო არ დარღვეულიყო ორშაბათი დღე ჩანაცვლა პარასკევით, ხუთშაბათით უпроსორედ, ანუ ხუთშაბათს უნდა შეგვეტანა აუცილებლად თევზი, ხოლო ხუთშაბათის დღე ხუთშაბათი დღე რო გადმოვიდა, ხუთშაბათს უნდა შეგვეტანა ხორცი, ხუთშაბათი გადმოვიდა ორშაბათს და ორშაბათს დღეს ხუთშაბათი დღის მენიუთი შევიტანეთ ხორცი, ხოლო ორშაბათი გადავიდა ხუთშაბათს და ორშაბათს მივაწოდეთ ისევ თევზი, რომელიც ძალიან აი მაგნიშნა შეუძლებათ მეგონა, მაგრამ რაღაცნაირად შევძელი და მიმოწოდეთ. ამ თევზის შესახებ ატყდა ეხლა ამბავი რომ გინდა თუ არა ვადაგასულია, იქ არის პირველადი გაყინვა აწერია ამ თევზს, უბრალოდ ჩვენმა პარტნიორმა რომელმაც მოგვაწოდა ეს თევზი, მოწოდების მომენტში
გაისმა ჩემთან ესეთი ზარი, რომ თემს აკდა ეტიკეტი, რომელიც ვადას განსაზღვრავდა მეორე გაყინიდან რა დრო ინახებოდა, მეორე ეტიკეტის ანუ როდის მოხდა დაფილავება იმის ეტიკეტი აკდა რამოდენიმე ბაღში. ჩვენს მიერ სანამ ეს ქარელში ხდება, საპარტნიორო ფონდთან ერთად არის გაფუძნებული საწარმო, საკმაოდ სოლიდური საწარმოა. სანამ მოგასწვიდნენ ისინი ამას და დრო გავიდოდა, რომ ამ აჟიოტაჟი არ ატეხილიყო, იმეილებზე გადაუგზავნეთ ყველა ბაღს, იმიტომ რომ ვერ გავარკვევდით ახლა რომელ ბაღს აკვრა და რომელს არა. და მანამდე ფიზიკურადაც ჩამოვიდა ეს ეტიკეტები და იმას ახლა და ამა გამოიწვია ის, რომ იქ აწერია, რომ პირველადი გაყიდვა მოხდა 2017 წლის 30 აგვისტოს, ეს მნიშვნელოვანია საზოგადოების კიდევ ერთხელ რომ განმარტო 30 აგვისტოს, ხოლო მეორად მოხდა და მეორადი გაყინვა და არ ეწერა ვადა ზოგიერთებზე. და ამა გამოიწვია ის, რომ აი 3 თვე აქვს შენახვის ვადა და ათვლა დაიწყეს 30 აგვისტოდან და ამ დროს ათვლა უნდა დაწყებულიყო ეს თევზი დაფილავდა 6, 7 და 8 თებერვალს. ანუ ვადა ქონდა სადღაც 8-9 აპრილამდე 3 თვე. და ეს ეტიკეტირება არ ქონდა, მაგაზე გუშინ ჩვენთან სუსაესუნლობა იყო. ჩვენთან მიმართებაში ეტიკეტირება ჩვენგან არ იყო დარღვეული და ბიზნეს ოპერატორი, რომელიც ანუ ჩვენი პარტნიორი კომპანია, რომელიც ეს მოგვაწოდა, რაღაცნაირად უნდა ალბათ დაჯარიმდება. მთელი ამ პერიპეტიების ფონზე, რაც იყო, ჩემ ბოლო კითხვა არის ესეთი, რამდენად ადეკვატური იყო საერთოდ ბაღების, საკვებით, მომარაგების მომსახურების შესყიდვის ხელშეკრულება? გარდა ვადებისა, თვითონ ხელშეკრულება როგორც ასეთი. ძერ ძალიან რთული იყო სადღაც ერთვიან იმაზე გადართვა. ეს ძალიან ისეთი სირთულეებს თვითონ პარტნიორებთანაც ურთიერთობა ის ყველანაირად ხელს გვიშლის ეს ერთვიანი, რომ ერთვიანი, ანუ მე თავშივე ვითხოვე, რომ იქ ყოფილიყო 3 თვიანი ან 2 თვიანი, იმიტომ რომ საერთოდ ძალიან გაგვიჭირდა და ამ წუთასაც რაღაც პრობლემებს ვაცდებით ამ ერთვიან ხელშეკრულებასთან დაკავშირებით. თუმცა თქვენ აღნიშნეთ, რომ ჩატარდა მეორე ტენდერი, რომელზეც მონაწილეობა აქვს მიღებული დაახლოებით ანუ ჩვენ გვაქვს ფასკლება სადღაც 3 მილიონამდე, ძირითადად გამოცხადებულ ტენდერს შორისა და დაფიქსირებულ ფასს შორის და ველოდებით სატენდერო კომისიის გადაწყვეტილებას და მზად არის სხვა პრეცედენტებიც იქ რა? არასხვები არ ყოფილან სამწუხაროდ როგორც არის რომ არ შემოსულან ამ ტენდერზე, რამე თუ მათთვის ეს ფასი თუ არ ვიცი რის გამო, ჩვენ კიდე ფასკლება გქონდა პირველი ხელშეკრულება დადებული გვაქვს 3 და 28-ზე, ახლა არის 3 და 26 და 3 და 24. ფიქსირდება ფასი ორივე ლოდზე. შესაბამისად და თქვენ დასმულ კითხვას იმასთან ხელშეკრულების დაკავშირებით არის ხელშეკრულების ესეთი ისინი, რომელიც ცოტა ხანდახან მეჩვენება, რომ დაუძლებელია ამიების რაღაც მუხლების შესრულება, თუნდაც აი მიწოდებაში უამრავჯერ ხა ჩვენ ჯარიმა მივიღეთ რაზე, რომ 162-11 ბაღში, ანუ შეღავათის საშეღავათო პერიოდიც არ ქონია, ანუ ჯარიმები იყო იმაზე, რომ 10 წუთი დაგვაგვიანდა, არის ესეთი ფიქსირდება, ესეთი ის იყო რაღაც აი ეს სკანდალი ატეხილი, რომ აი ხელშეკრულებიდან არ მომდიოდა ეს დანაპულში და დაჭრილპულში დანა როგორ უნდა ყოფილიყო, რომელიც იყო საკანცალერო დანა და არავითარ არ იფიქროთ ახლა აქ თუ შემოთო აღნიშნე რომ დაჭრილი პური სხვა დანებით იჭრება, იქ რა დანაც იყო წარმოდგენილი სურათი გადაღებული და ყველაზე საოცრება ის იყო, რომ პური ჩვენი მიწოდებული არის სუსხვა ფორმის, იქ წარმოდგენილი პური იყო სუსხვა ფორმის, რომელიც სურათი გავცელდა რა და ხო მე არ საუბრობ ამ წუთას მიზანმიმართულ რაღაც იმებზე, მაგრამ სამწუხაროდ ეს ეჭვები იბადება და ამას აქ თავის საფუძველი რო არსებობს. იმედია მომავალშიც მომეცემა საშუალება ამ თუ სხვა თემებზე საუბრისა. კახა გიორგაძეს მადლობა, კომპანია ნილის დირექტორ. ჩვენ მოკლე რეკლამაზე გავალთ, ვიდრე შემდეგ თემაზე გადავინაცვლებთ და სულ მალე დაგიბრუნდებით და ვაგრძელებთ საქმიან დილას. მის მიერ პაციენტისათვის საჭიროზე მეტი წამლის გამოწერის პრობლემა ჩვენთვის ცნობილია და მის მოსაგვარებლად მუშაობა მიმდინარეობს. ეს გუშინ ჯანდაცვის მინისტრმა BMG-ს კითხვის საპასუხოდ განაცხადა. ვიდრე თემაზე სტუმართან ერთად გავაგრძელებთ საუბარს, თათია ჩაფიჩაძე შემოგვერთება, რომელმაც პოლიპრაგმაზიის პრობლემაზე რამდენიმე სხვადასხვა პოზიცია მოისმინა. თათია, დილა მშვიდობის, რა მთავარ მიზეზებზე ამახვილება ყურადღებას რესპონდენტები, რომთან ჩვენ ქონდა გუშინ კონტაქტი. მივესალმები კიდევ ერთხელ ჩვენს მაყურებელს. ექიმების მატერიალური დაინტერესება და დაბალი კვალიფიკაცია
კვალიფიკაცია ეს არის ის ორი ძირითადი მიზეზი, რის გამოც უკვე წლებია ექიმთა მხრიდან გაცემული რეცეპტების გრძელი სია არ მოკლდება. სამწუხაროა, თუმცა ფაქტია და ამას კვლევებიც ადასტურებს, რომ არც თუ ისე იშვიათად პაციენტს რამდენიმე ანალოგიური შემადგენლობის მედიკამენტს უნიშნავენ. შედეგი ასეთ დროს მხოლოდ მედიკამენტების შეძენისთვის გადაყრილი თანხაა და არა ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუმჯობესება. ფარმაცევტული კომპანიების წარმომადგენელთა ასოციაციის ხელმძღვანელი არაკეთილსინდისიერი ფარმაცევტული კომპანიების არაეთიკური ქმედებების გაკონტროლების საკითხის დასმას და კონკრეტული რეგულაციების ამოქმედებას ითხოვს. ირაკლი მარგველაშვილის სახელმწიფოს პრობლემის აღმოსაფრთხოებად რამდენიმე გზას თავაზობს. მათ შორის არის ელექტრონული რეცეპტების ამოქმედება, არსებული გაიდლაინების განახლება, ახლის შექმნა და ასევე მესამე და ერთ-ერთი მთავარი ექიმთა უწყვეტი განათლება. კლინიკური გაიდლაინები არის ერთეულები, ანუ ფაქტობრივად შეიძლება თქვას, რომ ბევრგან საერთოდ არ არის. ანუ ექიმს აქვს სრული თავისუფლება არჩევაში, მეტწილად, რაც რისკებს შეიცავს, რა თქმა უნდა, იმისი, რომ მოხდება არამიზნობრივი დანიშნულება. შეიძლება ადამიანებს უბრალოდ ერთ მედიკამენტს წაუშლიან და იგივე ჯგუფის სხვა მედიკამენტს თავიდან დაუნიშნავენ, ხო? და კითხვაც ძნელია დასვა, რომ რატომ აკეთებთ ამას, ხო? ხშირ შემთხვევაში კიდევ ერთხელ ამას ხაზს უსვავ, ეს არის შედეგი არაკეთილსინდისიერი ფარმაცევტული კომპანიების საქმიანობისა. თუ ჩვენ ვიტყვით, რომ საერთოდ ფარმაცევტულმა კომპანიამ არ უნდა ეურთიერთოს ექიმს, ეს აბსოლუტურად არასწორი იქნება. მაშინ საიდან მიიღებს ექიმი ინფორმაციას ახალ მედიკამენტზე, ან დაუშვათ ამა თუ იმ დაავადებაზე. მაგრამ რა თქმა უნდა, ეს ურთიერთობა უნდა იყოს აბსოლუტურად რეგულაციებში მოქცეული. პრობლემის გლობალურობაზე საუბრობენ საქართველოს ექიმთა ასოციაციაშიც. ასოციაციის დირექტორათა საბჭოს წევრი თამაზ მაღლაკელიძე მთავარ აქცენტს ექიმთა კვალიფიკაციის პრობლემაზე აკეთებს და ამბობს, რომ ხშირად მედპერსონალის მხრიდან ერთდროულად რამდენიმე წამლის დანიშვნის მიზეზი თავის დაზღვევ არ ადგენაც ხშირად მათ არ აქვთ ინფორმაცია ოპტიმალური მკურნალობის შესახებ. ალბათ ეს უფრო ნიშნავს ან დაბალი კვალიფიკაცია არის და და იმ პროტოკოლების მიხედვით არ ინიშნება მედიკამენტები, რომელიც ასოციაციებს აქვს წარმოდგენილი გაიდლაინების, ანუ გზამკვლევების სახით. მე აქცენტს გავაკეთებდი მაინც საგანმანათლებლო მუშაობაზე, ექიმებთან ესეთი ვორქშოპების ჩატარებას, ამა თუ იმ პრობლემის და მიხედვით თუ ის დაავადება როგორი არის და მისი ოპტიმალური მკურნალობა როგორი უნდა იყოს. მინისტრის გარდა პოლიპრაგმაზიის თემაზე გუშინ კომენტარი გააკეთა პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარემაც აკაკი ზოიძე ფიქრობს, რომ პრობლემა ელექტრონული რეცეპტების ამოქმედების შემდეგ უფრო გამჭვირვალე გახდება. ელექტრონული რეცეპტური სისტემა ჩვენ მოგცემს საშუალებას რეალურ რეჟიმში, პრაქტიკულად რეალურ რეჟიმში დავინახოთ, ვინ რამდენ წამალს წერს, ვინ როგორ აკეთებს ამას და ეს მოგცემს საშუალებას, რომ ძალიან კონკრეტული გზავნილებით და ძალიან კონკრეტული ღონისძიებებით მოვავალთ ამ პროგრამას, იმიტომ რომ დამერწმუნეთ, მედიკამენტების ფასების ესკალაცია რაც თელსოფლიოში მიდის, არ არის ძირითადი მიზეზი იმ ტვირთისა, რომელსაც ჩვენი მოქალაქეები ატარებენ მედიკამენტებთან მიმართებაში, არამედ ძირითადი მიზეზი გახლავთ არა საჭირო წამლები. ჯანდაცვის სამინისტროს ჯანმრთელობის დაცვის დეპარტამენტის უფროსი მარინა დარახველიძე მოვიწვიეთ დღეს თემაზე სასაუბრად. მოგესალმებით, ქალბატონო მარინა, კიდევ ერთხელ. პრობლემა არ არის ახალი, ნამდვილად ბევრი წელია უკვე ამაზე მიდის ლაპარაკი, რომ ეს მნიშვნელოვანი პრობლემაა, რომელიც გადაჭრეს საჭიროებს, თუმცა ამ დრომდე რაიმე ხელშესახები შედეგი არ გვინახავს. გუშინ მინისტრმა განაცხადა, რომ მიმდინარეობს მუშაობა. თუ შეგიძლიათ რომ უფრო მეტი კონკრეტულად გვისახოთ, რა ტიპის მუშაობა მიმდინარეობს ამ დროისთვის? დიდი მადლობა, რომ კიდევ ერთხელ ასეთ მნიშვნელოვან თემას შეეხეთ. რასაკვირველია, ეს პრობლემა უცხო არ არის, ერთმა ჩემმა კოლეგამ აღნიშნა და ის როგორც მარკეტინგული ინტერესებიდან იწყება და ასევე შეიძლება იყოს უბრალოდ პროფესიული განათლების ნაკლებობა. რას ვაკეთებთ? პირველ რიგში მე მგონია, რომ ჩვენ ვაკეთებთ იმას, რომ კონკრეტული სახელები დავარქვათ. ყველანი ვსაუბრობთ, მაგრამ ამ თემაზე, მაგრამ ზუსტად არ ვიცით, რას შეეხება ეს, რომელი ჯგუფის მედიკამენტებს, სად ხდება, რომელ სამედიცინო დაწესებულებებში. ანუ დაკონკრეტება, რომელიც მონიტორინგს უფრო და ზეგავლენას რეგულაციებისას უფრო ეფექტურს ხდის. აქ იყო ნახსენები პირველი ნაბიჯები, ეს არის ელექტრონული რეცეპტების სისტემა და ზოგადად ელექტრონული ჯანდაცვის განვითარება, რაც არის მნიშვნელოვანი ბერკეტი მარეგულირებლის ხელში დაინახოს სურათი უფრო მკაფიოდ. სად არის სისუსტეები, სად უნდა მოხდეს ინტერვენცია. ჩვენ დავიწყეთ ელექტრონული რეცეპტები
გასულ წელსაც არა 2016 წლის ბოლოს. ჯერჯერობით ეს თანაარსებობდა ქაღალდის მატარებელთან ერთად და ვადევნებდით თვალყურს, როგორ იყენებდა ჩვენი სამედიცინო სფერო და პაციენტები. მიმდინარე წელს გადავწყვეტეთ, რომ ინტერვენცია უნდა იყოს პროაქტიული და მისი მანდატორიზაციისკენ გადავდგით პირველი ნაბიჯები. 2017 წლის 15 თებერვლიდან, უბრალოდ, იმიტომ რომ იანვარში შევიდა ეს ძალაში, მაგრამ ამოქმედება 15 თებერვლიდან, თბილისის სამედიცინო დაწესებულებები, სტაციონარული და მათთან არსებული ამბულატორიები უკვე არიან პირობადებული, რომ მათ ვალდებულება გააჩნიათ გამოწერონ მხოლოდ ელექტრონული რეცეპტი. ესენი არიან საყოველთაო ჯანდაცვის გვიჩვენებს. რეალურად როგორც ბატონო მაკატიზოიცემ თქვა, გვაჩვენებს სრულ სურათს, მაგრამ მე ვსწრებ თქვენს ახსენეთ, რომ არ ხდება კონკრეტულად დასახელება იმ სამედიცინო დაწესებულებების იმ ექიმების, რომლებიც ასეთ ქმედებას მიმართავენ, არ აქვს. შეუძლებელია უბრალოდ დღევანდელ პირობებში. სწორედ ეს მეკითხოთ, რა რეალურად რა სანქცირება, რა გაფრთხილება, რა ფორმა შეიძლება მოყვეს, თუ კი საერთო სურათში დავინახოთ, რომ რომელიღაც კონკრეტულ შემთხვევაში ასეთ ქმედებას აქვს. ეს ჩვეულებრივ საექიმო საქმიანობის ხარისხის შეფასების ნაწილია სამედიცინო საქმიანობის და რომელზეც ზემოქმედების ბერკეტები დღეს აქვს, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს. ყოველი სამედიცინო დაწესებულება თუ ექიმი, რომელიც თავის პროფესიას არ მოეკიდება ისე როგორც საჭიროა, არის პროფესიული პასუხისმგებლობის ქვეშ, ხოლო სამედიცინო დაწესებულების მასშტაბზე ჩვენ უკვე კლინიკური მენეჯერის პასუხისმგებლობა გაგვაჩნია. ასე რომ ორივე მასშტაბი საკმაოდ ეფექტური ღონისძიება იქნება, როდესაც უკვე ჩვენ გვექნება ხელში ასე ვთქვათ დაზუსტებული ინფორმაცია. მოქმედებს ასეთი რა თქმა უნდა მოქმედებს პროფესიული განვითარების საბჭო დიდი ხანია მოქმედებს. ან სტატისტიკა არსებობს, იმიტომ რომ გასაგებია შეიძლება მთელ სურათს ვერ ხედავდეთ, მაგრამ ცალკეული შემთხვევების გამოკვლევის შესაძლებლობა ალბათ მაინც არსებობს. ხდება საერთოდ ექიმთა პროფესიული პასუხისმგებლობის განხილვა. ეს არის ჩვენი სამინისტროს მუდმივი საქმიანობა და ყოველ სხდომაზე, რომელიც პერმანენტულად იმართება და ყოველთვიურად ხდება, მუდმივად ხდება გარკვეული кейსების განხილვა. იქ შეიძლება ზუსტად ვერ გითხრათ, ეხლა კონკრეტულად პოლიპრაგმაზიის შემთხვევებისთვის რამდენი შემთხვევა განხილულა, მაგრამ ამის გარჩევა მიმდინარეობს. გარდა ამისა, აუცილებლად მინდა ხაზი გაუსვა იმ წინ გადადგმულ ნაბიჯებს, რომელიც პერინატალური სისტემის რეგიონალიზაციას მოყვა. აქაც ჩვენ გაგვაჩნია, ასე ვთქვათ, პერინატალური აუდიტის შემთხვევების განხილვა, როდესაც კლინიცისტები ჯდებიან ერთმაგიდასთან და სრული გულახდილობით ხდება ცალკეული кейსების განხილვა და იმის მითითება, რომ ეს ვთქვათ, არ იყო საჭირო ამ გამოკვლევის ჩატარება, აბსოლუტურად არაეფექტური იყო ამ მედიკამენტის დანიშვნა და არ მოხდა სწორად. ანუ ვფიქრობ, რომ ეს არის წინ გადადგმული ნაბიჯები მიმართულებით და ელექტრონული ჯანდაცვა კიდევ უფრო მეტ საშუალებას მოგცემს, რომ ეს არა კონკრეტული кейსების დონეზე დარჩეს, არამედ ამან მიიღოს სისტემური ხასიათი. ამ кейსების დასაინების პრობლემაზე საუბრობდნენ კიდევ გაიდლენ პროტოკოლების არარსებობის გამო, ეს არის რომ თავის კვალიფიკაცია, ასე ვთქვათ, არ აძლევთ იმის საშუალებას, რომ ზუსტად განსაზღვრონ მკურნალობისგან და მეორე მხრივ არ არის ხშირ შემთხვევაში ან ძალიან მოძველებულია. ამ მიმართულებით თუ მიმდინარეობს. პროტოკოლები არ არსებობს, ამას ვერ დავეთანხმები, იმიტომ რომ თქვენ შეგიძლიათ თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ჯანდაცვის სამინისტროს საიტზე და 203-მდე პროტოკოლია და მუდმივად ხდება მათი განახლება. ნუ ეს პროფესიული ასოციაციების პრეროგატივა. მოგეხსენებათ, ჩვენ შეგვიძლია სისტემას გაუწიოთ ორგანიზება და ვაკეთებთ კიდევაც ამას, მაგრამ ჩვენ საჯარო მოხელეებს პროფესიული კომპეტენცია არ გაგვაჩნია იმისათვის, რომ შინაარსობრივად ჩამოვაყალიბოთ ეს პროტოკოლი ან გაიდლაინი. ბოლო ხანებში, მაგალითად, ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ანტენატალური მეთვალყურების გაიდლაინი განახლდა, მაგალითად, ჯანმოს შესაბამისი ახალი პროტოკოლის მაგალითზე გადაიწყო პროგრამა მიმართულებით, ასევე გასულ წელს ფსიქიკური ჯანმრთელობის გაიდლაინები განახლდა. ეს პროცესი მუდმივად მიმდინარეობს. სასურველი შეიძლება არის მეტი სიმძლავრე, მაგრამ ნუ გვაქვს ის რაც გვაქვს, ასევე მინდა აღვნიშნო BMG-ს ჩართულობა ამ თემასთან დაკავშირებით. თქვენ ალბათ იცით, British Medical Journal ეს არის მსოფლიოში ერთ-ერთი მოწინავე
უწყება, რომელიც სამედიცინო ცოდნის და ახალი ინფორმაციის მიღების უნიკალურ საშუალებას აძლევს სამედიცინო პერსონალს. ჩვენ გვაქვს სამწლიანი ხელშეკრულება, რომელსაც ამერიკის თავდაცვის საფრთხის შემცირების სააგენტო აფინანსებს და ჩვენ ექიმებს წვდომა აქვთ უფასოდ BMG-ის მოდულებზე. ბევრი მათგანი ჩვენი პროფესიონალების დახმარებით და მათი შემწეობით, რა თქმა უნდა, ქართულად ითარგმნება, რომ უფრო ხელმისაწვდომი იყოს მშობლიურ ენაზე, ინგლისურ ენაზე ძალიან ფართო მასშტაბით არის ხელმისაწვდომი, რაც მათი სამედიცინო ცოდნის განვითარების ხელშემწყობია და ბევრი სამედიცინო დაწესებულება მინდა გითხრა, რომ ძალიან კარგად იყენებს ამას და მე ვიცნობ დაწესებულებს, რომელსაც არაერთი პლატინის, ოქროს და ვერცხლის დისკები აქვთ მიღებული. და ბოლო კითხვა მინდა დავსვათ ჩემი მხრით და თქვენც ახსენეთ მარკეტინგული დაინტერესება და ამ სტუდიაშიც მომისმენია მათ შორის მოსაზრებები, რომ სწორედ ეს დაინტერესება სტრუქტურა, რომელიც დღეს მუშაობს კონკრეტულ ფარმაცევტულ კომპანიებს და ექიმების თანამშრომლობის ხელს უშლის მათ შორის ამ პრობლემის პოლიპრაგმაზიის აღმოფხვას. აი ამის ლეგალურობაზე ან რაღაცა ფორმით ჩართულობაზე ან კონტროლის კიდევ უფრო მეტ ყურადღების გამახვილებაზე თუ მიმდინარეობს მუშაობა, რამდენად შესაძლებელია ამ ფორმით დარჩეს ის თანამშრომლობები, რომელიც დღეს არსებობს და რამდენად მაღალი არის სწორედ ასეთი თანამშრომლობის შედეგად პოლიპრაგმაზია დღეს ჩვენს რეალობაში. მინდა აღნიშნო, რომ ჩვენი კანონმდებლობა ზოგადად კრძალავს პაციენტის ინტერესების საზიანოდ ასეთ თანამშრომლობას ცალსახად. ეს მითითებულია, მაგრამ ჩვენ გვინდა აღსრულება, ხო, პრაქტიკაში. ბატონმა ირაკლიმ სწორად აღნიშნა, რომ საერთოდ კავშირის გაწყვეტა ალბათ, არასწორი მიდგომაა, მაგრამ მეც სწორედ ამიტომ უსმევ ხაზს, რომ ყოფერს თავისი კონკრეტული სახელები უნდა დაერქვას. ჩვენ საუბრობთ ზოგადად, მაგრამ ძალიან გვიჭერს კონკრეტული მაგალითების მოყვანა და როდესაც კონკრეტული რეაგირებები გვჭირდება, ასეთი ზოგადი წარმოდგენების საფუძველზე ეს შეუძლებელია. რა გლობალურია და არ ეხება რაიმე კონკრეტულ ლოკალურ ქალაქს. ყველაფერი ზოგადი შედგება კონკრეტული ელემენტებისგან. და როდესაც ის თქვათ მასიურ ხასიათს იღებს, უკვე ხდება გლობალური პრობლემა. ჩვენ უნდა დავინახოთ, რამდენად გლობალური სახე აქვს ამ პრობლემას და რა ქვია ამ სახელებს. კიდევ ვიმეორებ, ანალიზი იმისა, თუ რა მედიკამენტები როგორ და რანაირად იწერება, ჩვენ ალბათ ელექტრონული რეცეპტის საშუალებით გვექნება. მე როგორც აღნიშნე, მისი მანდატორიზაცია ჩვენ დავიწყეთ სახელმწიფო პროგრამების ფარგლებში, ვაპირებთ მის გავრცობას ჯერ სახელმწიფო პროგრამების ფარგლებში და ინტერნეტიზაციის გავრცელებასთან ერთად ვფიქრობთ, რომ რამდენიმე წელიწადში ის მთელი საქართველოსთვის მანდატორული გახდება. ამის შემდეგ ეს არის ვფიქრობ მძლავრი ბერკეტი ზოგადად სახელმწიფოსთვის დაინახოს სრული სურათი და არა მხოლოდ ამ თემაზე იმსჯელოთ, არამედ ისეთ მნიშვნელოვან საკითხებზე, როგორც არის ანტიმიკრობული რეზისტენტობა, რომელიც ჯანმრთელობამ პანდემიად გამოაცხადა და რომელიც ძალიან დიდი საფრთხის შემცველია არა მხოლოდ ვთქვათ ერთეული პაციენტისთვის, არამედ თითოეული მოქალაქისთვის საქართველოში. მადლობა ქავტომაინო. მადლობა თათია ჩაფიჩაძეს, საქმიანი რეპორტიორ და ქავტომაინო დარახველიძეს, საქართველოს შრომის, ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის სამინისტროს ჯანმრთელობის დაცვის დეპარტამენტის ხელმძღვანელს. ჩვენ სულ მოკლე პაუზის შემდეგ დაგიბრუნდებით. უნდა დაელოდოთ მაიას სიდამაშის რუბრიკას, ძალიან საინტერესო სტუმრით. საქმიანი ბოლოს მაიასი დამოედის რუბრიკის დროა ელიონის ბიზნეს სკოლის ტურიზმის ცენტრის ხელმძღვანელი დღეს ქუთაისის ტურიზმის ცენტრის დირექტორს მას პინძლობს ოღონდ დისტანციურად მაია დილამშვიდობის მიზეზების შენსტუმარს და გითმობთ ეთერს. დილამშვიდობის ანა პირველ რიგში მინდა აღნიშნო რომ ქუთაისი ერთგვარი ტურისტული ჰაბი გახდა საქართველოში არა მარტო ღირსშესანიშნაობებიდან გამომდინარე, არამედ იქ არსებული ინფრასტრუქტურისა და აეროპორტის ასე ვთქვათ მშენებლობასთან დაკავშირებული საკითხებთან გამომდინარე. დღევანდელი ჩვენი სტუმარი არის ტატო, რომელიც უკეთესად გვეტყვის რა ხდება დღეს ქუთაისში ტურისტული პერსპექტივიდან გამომდინარე. ტატო, გამარჯობა, გესმით ჩემი? გესმით თქვენი ხმა ქუთაისში. მივესალმებით თქვენ აყურებლებს. მოგესალმებით, დიდი მადლობა ჩვენთან ჩართვისთვის პირველ რიგში. მინდა რომ პირველი კითხვა დავსვა ქუთაისის ριბრენდინგთან დაკავშირებული, რაც ამას წინათ გაჟღერდა მედიაში. რას გულისხმობს კონკრეტულად ეს ბრენდი? ესე იგი, ქუთაის 2017 წელს შევქმნით ჩვენი ლოგოტიპი და სლოგანი და დავიწყეთ ქალაქის ბრენდირება. თუმცა ქუთაის არ ჭირდებოდა ბრენდები და ჰქონდა ისეთი ბრენდები, როგორიც არის ღილათის
მონასტერი, ბაგრატის ტაძარი, თუნდაც თეთრი ხიდი, მაგრამ ჩვენ არ ჩამოვჭრით სხვა ქალაქებს და ჩვენც გვაქვს ჩვენი ლოგოტიპი და ჩვენი სლოგანი. ჩვენი სლოგანი მდგომარეობს ქუთაისი ღიმილის ქალაქი. და ამ ლოგოტიპით და სლოგანით ჩვენ დავიწყეთ ქალაქის დაბრენდვა. ის მაგალითია, რაც წინა კვირაში დავდგით ქალაქში ახალი ტიპის მანიშნებლები, რაც არ ყოფილა ქალაქში მსგავსი. ვცდილობთ ახალი სტანდარტის დამკვიდრებას, რაც გაუადვილებს ტურისტებს ტურიზმის ცენტრის ადგილმდებარეობის განსაზღვრაში. ეს არის ჩვენი ლოგოტიპი, დაბრენდილი, მანათობელი მანიშნებლები ქალაქის ცენტრალურ უბანში. ძალიან ლამაზია და მოწონებაც დაიმსახურა და ჩვენი სამსახურის წინ ჩეკინის ნიშანი, რომელიც უკვე გახსნათ ვაცხარებთ და შეგიძლიათ ქუთაისში სტუმრობისას დაჩეკინეთ აუცილებლად ჩვენი სამსახურის წინ ამ ჩეკინის მანათობელ მანიშნებელთან. როგორ შეაფასებთ ამ წუთას ქუთაისში ტურისტულ, ასე ვთქვათ, ტენდენციებს? რამდენად მზარდი არის ვიზიტორების რაოდენობა, რამდენად დატვირთული არის თვითონ ტურიზმის საინფორმაციო ცენტრი? მოგახსენებთ, ქუთაისში ჩვენ სამსახურში გვაქვს ჩვენი სტატისტიკური მონაცემები და აღვიწყავთ რამდენი ტურისტი მოდის და გვაქვს წინა წლების სტატისტიკაც, გვაქვს 2017 წლის სტატისტიკაც, თუმცა ამ სტატისტიკის გარეშეც უკვე ქუთაისლები დღის განმავლობაში სეზონიანი ვატყობთ რამდენად მომატებული არის ქალაქში ტურისტების რაოდენობა. თუმცა თუ ზუსტ ციფრებს მოვიყვანთ, ეს არის 2017 წელი 39%-ის გაზრდილი წინა წელთან შედარებით. უკავშირებთ თუ არა თვითონ ქუთაისის აეროპორტს, საერთაშორისო აეროპორტის არსებობას იქ ამ დადებით ტენდენციებს? რა თქმა უნდა, აეროპორტი ერთ-ერთი განსაზღვრელი ფაქტორი არის ქალაქში ტურისტების მომატებული რაოდენობის და არ არის მხოლოდ ის თემები, რომ ქალაქში არის საინტერესო ღირსშესანიშნაობები. რა თქმა უნდა, აეროპორტმა დიდი წვლილი შეიტანა ქალაქის ტურიზმის რაოდენობის გაზრდაში. რამდენად ინფრასტრუქტურა დღეს ხელს უწყობს ამ დადებით ტენდენციებს? მე მახსოვს, რომ რაღაც პერიოდი განთავსების საშუალებების კუთხით იყო პრობლემები. დღეს როგორ ვითარდება ინფრასტრუქტურა ამ კუთხით? ანუ მოთხოვნება განაპირობა, რომ ადგილობრივმა ბიზნესმენს შეხედა, რომ საჭირო არის და არის პოტენციალი ტურისტების მომსახურებისთვის, არ იყოს სასტუმროები, რა თქმა უნდა, რამოდენიმე წლის წინ გვაქვს უკვე ბრენდირებული სასტუმრო Best Western გაიხსნა შარშან. იმის პრობლემა, რომ ტურისტების განთავსების პრობლემა ქონდეს, არ ექნება ნამდვილად. და თვითონ ქვეყნებიდან როგორ შეაფასებდით? ანუ რა ქვეყნებიდან უფრო შემდგენ? ვიცი, რომ ამას წინათ იყავით ისრაელში გამოფენაზე, ანუ რამდენად ეს ბაზარი არის აქტუალური? ჯერ ისრაელზე ვისაუბროთ, მაშინ გამოვიდით 2 დღის წინ თელ-ავივის გამოფენიდან, ეს არის ერთ-ერთი მორიგი გამოფენა, ხშირად ვიღებთ მონაწილეობას საერთაშორისო ტურისტულ ბაზრობაზე, რაც წარმოადგენს ჩვენი ქალაქის ტურისტულ პოტენციალს, ვაცნობთ ადგილობრივ მოსახლეობას ჩვენი პროდუქციის შესახებ, ჩვენი საინტერესო ღირსშესანიშნაობების შესახებ. ამ გამოფენაზე წარდგენილი ჰქონდა ჩვენი ახალი ბუკლეტი, რომელიც პირველად გავიტანეთ ამ გამოფენაზე. ეს არის ახალგაზრდა მხატვარი ელენე მელქაძეს მიერ შექმნილი ქუთაისის არტ-რუკა. ძალიან ლამაზი ჩვენი ღირსშესანიშნაობებით, რაც ქალაქში არის. და შიგნით ცნობილი მწერალი დავით ტურაშვილის ტექსტი და დავით სუდად ჩანს, მაგრამ მე უკეთესად გავეცნობით იმედია. ო, ქალაქის ნახატებით ღირსშესანიშნაობები, გელათი, ბაგრატი, თეთრი ხიდი, წითელი ხიდი, თეთრი ქვები და დავით ტურაშვილის ტექსტი ქალაქის შესახებ და ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა როგორც ქუთაისში, ასევე თელ-ავივის საერთაშორისო გამოფენაზე. ძალიან კარგი. შეეხება სხვა ქალაქებიდან, სხვა ქვეყნებიდან შემოსულ რაოდენობებს, ვაგვირდებით სტატისტიკას. პირველ ადგილზე არის პოლონეთი, შემდეგ მოდის გერმანია და ჩვენ ვთვლით, რომ ეს გამოწვეული იქიდან, რომ პირდაპირ ფრენები ქუთაისიდან ჯერ დაიწყო პოლონეთის მიმართულებით, შემდეგ დაიწყო გერმანიის მიმართულებით და ზუსტად იმ ქვეყნებიდან გვაქვს მზარდი რაოდენობა ტურისტების, აინაც ქუთაისი ფრინავს პირდაპირ მიმართულებით ევროპის ქვეყნებში. და პირდაპირ ქუთაისში ჩამოსული ტურისტები თუ უკვე ანუ რა არის ტენდენცია, უფრო საქმიანი, ეს არის საირმე, წყალტუბო, გარშემო უფრო არსებულ კურორტებზე თუ მიდის შემდგომში უკვე გადანაწილება ამ ნაკადის? კი, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და უფრო მეტ პასუხისმგებლობას ვქიდებს, როცა ტურისტი მოდის და მეუბნება, რომ ჩვენ ვიყავით შარშან წინა წელს კიდე ჩამოდით თქვენთან, რომ კიდე გვინდა ვნახოთ ქალაქის ღირსშესანიშნაობები და
ტურიზმმა გამოიწვია რამოდენიმე ქალაქი, რამოდენიმე ქვეყანა და ჩვენ ქალაქს მისდუმრა, რა თქმა უნდა, ჩვენც მეტი პასუხისმგებლობით ვეკიდებით და თავაზობთ, რა თქმა უნდა, არის ის არქიტექტურული სანახაობებიც და ბოლო წელია, რაც უკვე აინტერესებთ უფრო წყალტუბო და კანიონები და მღვიმე მარტვილის და ხონის მიმართულებით. და ჩემ ბოლო კითხვა იქნება ამ განვითარების ტენდენციასთან მიმართებაში თუ არსებობს რაღაც გამოწვევები, რასაც თქვენ გეგმავთ, რომ მომავალი წლების განმავლობაში პრიორიტეტად დაისახოთ და გადაწყვიტოთ პრობლემატიკა, რაც ძირითადად შეიძლება უკავშირდებოდეს. პრობლემატიკა მთავარი თემა, რაც ჩვენთვის ახლა არის მთავარი, რაც გლობალურად არის ინფრასტრუქტურა, თუ სჭირდება მეტი ინფრასტრუქტურა, მაგაზე მუშაობს ქალაქიც, მუშაობს ცენტრალური ხელისუფლებას. ჩვენი ამოცანა არის ადგილზე მოსული ჩვენი ტურისტებისთვის შევქმნათ მეტი კომფორტი. ახლა მიმდინარეობს ჩვენს საინფორმაციო ცენტრის უფრო მეტად კომფორტულად მოწყობა. შარშან პირველ დად გავიხსენით და სულ ერთი წლის გახსნილია ჩვენი სამსახური. ნახეთ რაღაცა მეტი მოთხოვნა, მეტი საჭიროებები ტურისტებისთვის და უკვე ამ სეზონზე შევხვდებით უფრო მომზადებული, უფრო კომფორტულად იგრძნობენ ჩვენთან მოსული ტურისტები თავს და მიიღებენ ყველა მომსახურებას. რაც ჭირდებათ ქალაქს, ის გზამკვლევები არის, რუკები არის, ტურისტული კომპანიები არის, კვების ობიექტები არის, განთავსებით ჩვენ ყველაფერს მივაწვევთ. თქვენ ახსენეთ, რომ ტურიზმის საინფორმაციო ცენტრი 1 წელია რაც არსებობს, თუმცა მანამდე მახსოვს საქართველოს ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას ჰქონდა მანდეთ, ანუ მოხდა მათი გაერთიანება თუ ერთი გაუქმდა და მეორე გაიხსნა? ჩვენი სამსახური შეიქმნა თვითმმართველობის ბაზაზე გასული წლის მაისის თვეში, 2 მაისს გავიხსენით სამსახური. მანამდე არსებობდა საინფორმაციო ცენტრი, რომელიც ტურისტს აძლევდა ინფორმაციას საქმეზე, სხვა მიმართულებით იყვნენ და ახლა ვართ ერთად ჩვენ და ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის თანამშრომლები დიდ შენობაში, დიდი ლამაზი შენობა ქალაქის ცენტრში. ვართ ერთად იმსახურებიან ტურიზმის და ასევე ტურიზმის განვითარების პრობლემებს. წარმატებებს გისურვებთ, დიდი მადლობა დღევანდელი ეთერისთვის. ჩვენ კი დაგიბრუნდებით უკვე შემდეგ სამშაბათს ახალი რუბრიკით და თემებით. მადლობა მაიას. წარმატებები ქუთაისს, წარმატებები ტურისტული მიმართულებით და არა მხოლოდ საინტერესო ამბები გველოდება დარწმუნებული ვარ ამ ნაწილში საქართველოში. ჩვენ ამით ვასრულებთ საქმიანი დილას. წინ ქალების ნარატივი გველოდებათ მთელი 1 წლის იუბილარი გვანცალაღიძის გადაცემა, რომელიც სულ რამდენიმე წუთში დაიწყება. ასევე დღეს უნდა დავალოდოთ ზუსტად 3-ზე ტრადიციულად საქმის კურსის ეთერს, რომელსაც ბექაბაციკაძე და დავით ჯალაღონია გაუძღვებენ და საღამოს შეამჯამებელი ეთერისათვის დღის მნიშვნელოვან ბიზნეს და ეკონომიკის სიახლეებს, რა თქმა უნდა, ბექაბაციკაძე შეაჯამს. ხვალ დილამდე გემშვიდობებით და ბედნიერ დღეს გესურვებთ.